ეს სანდევია ხოლმე ყველასი არა, მაგრამ დაწუნებული ვარ მეტის მაინც და მე თავისუფლებას მივცემ გადაცემა პორტრეტი ჩარჩოს გარეშე ოდნავ დაგვიანებით, მაგრამ მაინც დავიწყო. მაშა ასე ხმას თუ კარგად გავიგონებდით, გვაქვს კარგი სმენადობა ამოცემულ მომენტში? ცოტა თუ შეიძლება ფონს დაუწიეთ? აჰა. და მე მოვედი თქვენთან, რათა გითხრათ. მე მგონი ეს მიკროფონი არ ვარგა. ეს რაღაც მოკლედ რაც არის, ეს არის ყოველს გესალმებით, ვის რადიო მემღებით მომართულია ტალღაზე FM 7.9 და ჩვენი გადაცემა პორტრეტი ჩარჩოს გარეშე გვაქვს, ესე იგი პიდაპირ არეალში ამოჩემებული და რომელიც ყოველს სამუშაო იყოს დღეს არა, ყოველ შაბათ დღეს თირსაღამოს 8 საათიდან იღებს დავს. ცოლი კალაგის პიდაპირ ეთერში მე ხე ცოტა გაუგებრ მდგომარეობაში აღმოჩნდი, რადგანაც ეს 2%-ო ფაქტა შორის აღმოჩნდა ასეთი გაუგებარი მდგომარეობა, მართო არა ეხა პიდაპირ ეთერში ამის რკვევაში არიან ჩვენი ტექნიკური სამსახური წარმომადგენლები და სანამ ამას გავარკვევთ მართო არა მოკლედ ეთერში, მე მაინც ყველას გესალმები წარმატებული და სასიამოვნო საღამოს გესურვებთ და თუ გესმინებით ჩვენთან ერთად ვფიქრობ რომ კარგი განწყობა ყოველ შემთხვევაში ჩაფიქრებული მქონდა რომ გამეტარებინა და გადაცემაში დღეს ასაკურველია ჩეული სტუმარი გვყავს, რომელსაცაც ეს სტუდია მართალი არ არის ესეთი უცხო და ეგზოტიკური, როგორცაც სხვა სტუმრებს ემართებათ ხოლმე, მაგრამ მე მაინც შევძლებ ის სხვა კუთხე დაგანახოთ, სხვა ვითარებაში აღმოგაჩერინოთ და თვითონაც ასე ვთქვათ ერთგვარი ექსპერიმენტის ფონზე მოახდინოს საკუთარი თავის ევრიკა. მაშა ასე ძვირფასო მსმენელებო, გადაცემაში გვყავს სტუმარი, რომელიც მოკლე ბიოგრაფიულ ცნობებს მე გაგაცნობთ რუბრიკაში ბიოგრაფია, სადამ ის გამოჩდებოდეს და ის სათქოს ითხოდეს და თავის ფერებით შეამკობდეს საკუთარ თავს. მე თავისუფლებას მიეცა და გაგაცნობთ მოკლედ გაეროს ასოციაციის კოორდინატორი და დასავლეთ საქართველოსში ილიკო ნაცვალაძე სტუმრობს დღეს ჩემს გადაცემას. ჰო, ახლა კი ნამდვილად ჭირდება რუბრიკა ბიოგრაფია. ბიოგრაფია. მაშასე დავიწყე. იმ დღეს წვიმდა, წვიმდა და წვიმდა, თავ დავიწყებით 1978 წლის ოქტომბრის 25-ის 24 საათი. შემოდგომის სევდას სისველეს უნაწილებდა ქუთაის. ის 4 შაბათის წვიმას მოჰყვა 4 კილოგრამი და 600 გრამი. ჯანმრთელი და პირმცინარი. გაუხარდათ ქალბატონ ნაზის ან ბატონ დემუს ქალიშვილ ბაჟიშვილის დაბადება და ყოლაგარი ყოყმანის გარეშე შეხმატკბილებულად უწოდეს ბაბუის სახელი ილია. ალბათ სადღაც გულის სიღრმეში ცრურწმენაცაც ღნიდა მშობლებს, ვარაუდი იმისა რომ 4 შაბათს დაბადებული ბავშვები მაინცამაინც ჰუმანერობით ვერიწორებენ თავს, რა უნდა ექნათ აგნენ და თვინიერად დაელოდნენ მოვლენების განვითარებას, რასაც თქვენს გირჩევთ ძვირფასო მსმენელებო. მაშასე ილია ნაცვალაძის წილად ერგო მორიელის კონტურებით შემოსარკული ცის ქვეშეთში დაბადება. ამბობს რომ მიზანდასახულობა და თვითკრიტიკულობა პირდაპირ ზოდიაკოსგან ერგო მემკვიდრეობით. საკუთარი თავისადმი მკაცრად განწყობილი გვარიანად გესლავ საკუთარ თავს, მაგრამ საფირმოში ხამის სხვისვისაც არ ენანება. განსაკუთრებით მძაფრდება მისი აგრესია, როცა უჭირს სიმართლის დამტკიცება. თვითონაც უკვირს როგორ სინთეზურად ნარნარებს მასში სენტიმენტალიზმი და უხეშობა. როგორც თავად მიაჩნია, ღრიანკალს არც გახმაურებულ სექსუალურობაში უდებს სტოლს. ზედმეტად ცელქი იყო ბავშვობაში ჩვენი ილიკო, განსაკუთრებით სიმაღლებს ელტვოდა და მისამი სიყვარულს მშობლების ნერვებს წირავდა. ავიდოდა კარადის თავზე, ეს ჩვენი ანციბიჭუნა, სადაც ათასგვარ საინტერესო ნივთს მალავდა ხოლმე და თამაში თავს ძილის უფლებასაც აძლევდა.
ასე მანამ სანამ მეძინა მისი დაკარგვით შეწუხებული სანათესაო სამეზობლოს ქოთქოც არ გაიგონებდა, მერე კი იკადრებდა და ქვემოთ ჩამოქვეითებოდა მისეულ ევერესტიდან, რომელიც შეიძლება აღმოჩენილი იყო ზღვის დონიდან დაშორებული ნებისმიერი სიმაღლე. საბავშვო ბაღში არ უვლია, დედამ საჭიროდ ჩათვალა შვილებისათვის, მიეძღვნა მისი კარიერა და მათ აღზა საგულდაგულოდ მიჰყო ხელი. პირველი ხუთი წელი ქუთაისის 35-15 საშუალო სკოლაში უპერსპექტივო და უიმედო მოსწავლის სტატუსით სარგებლობდა. მეცაც გეტყვით, გონება გაფანტული და ინფანტილური ილიკოსაგან თუ რამე გამოვიდოდა მშობლებს, იოტისოდენა იმედი სულ არ ჰქონდა. აი სკოლის გამოცვლამ კი სამუდამოდ მოახდინა მასში რადიკალური და სასიკეთო ცვლილებები. უკვე 39 სკოლის მოსწავლე 4-ს ვეღარ ეგუებოდა, ისევე როგორც ცეკვაში და მხატვრულ კითხვაში სიარულს. Ну, ეს ბოლო ორი დრომდა სიზარმაცემ ჩამოაშორა, მაგრამ ფრიადისაკენ მიდრეკილებები დღემდე უკურნებელ სცენად შემოჩა. ჰუმანიტარულ ლიცეუმში, რომ სულ ტრიუმფებით იფრინა, მიხვდა, რომ გზები გაეხსნა მის ნიჩსა და უნარს ყველა მიმართულებით. გამორჩეული სტუდენტის წოდება მოერგო და წითელი დიპლომით ხელი დაიმშვენა. მაგრამ ლიცეუმის დასრულებისთანავე ეს ჩვენი წითელდიპლომიანი და მოწადინებული ილიკო ერთგვარმა აპათიამ შეიპყრო. აბა რა მოვიდოდა სწავლაზე მოწყურებულ ახალგაზრდას, როცა 1 სექტემბერს მის სახლის ფანჯრებიდან უყურებდა, როგორ მიჩქაროდა მოსწავლე ახალგაზრდობა სასწავლებლებში. ის კი თანხის უქონლობის გამო სახლში უნდა მჯდარიყო და თავი ოპტიმიზმით ეკვება. მოგეხსენებათ, ოცნებოდა ფიქრი უფასო რამ არის და ბოლოს ილიკო ნაცვალაძემ რაღაც მისეულს მიაგნო. ის ახალგაზრდობის საქმეთა სახელმწიფო დეპარტამენტის ხშირი სტუმარი გახდა ჩართო მის აქტივობებში და დროის შინაარსიანად დახარჯვის შანსიც მიეცა. მალე გაზეთ ინტელექტის მორიგი რედაქტორი გახდა. ერთხელ მასალის მომზადების დროს გაეროს ასოციაციის მუშაობას გაეცნო და მალე მისი ახალგაზრული გუნდის წევრი გახდა. ეს იყო 1997 წელს. ზუსტად აქედან იწყება მისი ეგრეთ წოდებული მესამე სექტორით გატაცება. მალე ილიკო ნაცვალაძე თავისი შესაშური შემართებითა და გემოვნებიანი საქმიანი შტურმის გამო ასოციაციის პრეს-ცენტრის უფროსად, მერე პროგრამების კოორდინატორად და ბოლო 10 წელია დასავლეთ საქართველოს გაეროს ასოციაციის კოორდინატორად მუშაობს. მის სამუშაო ბალანსზე ბევრი საინტერესო და საინიციატივო წამოწყებებია, დისკუსიები თუ ტრენინგები. მოკლედ, ჩემი სტუმარი ძელი სამუშაო დოსიეს მფლობელია, რომლის ფურცლებზეც უხვად ამოიკითხავთ დაარსებულ არასამთავრობო ორგანიზაციებს ჩატარებულ ტრენინგებს, მიღებულ სერტიფიკატებს თუ ჯილდოებს. ჩვენი დამსახურებული ტრენერი და პროფესიონალი არასაინტერესოდ გატარებულ სტუდენტურ წლებსაც გამოყოფს თავის ბიოგრაფიაში, რომელიც წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტის ჟურნალისტიკის ფაკულტეტზე სწავლების 4 წელს შეადგენს. მიღებული პროფესიისადმი სიმპათიისა და პატივისცემისადმი დღემდეობით ეს დამოკიდებულება მხოლოდ რადიო ძველი ქალაქის საზოგადოებრივ ტოკ-შოუს გრიფით საჯაროს წამყვანობით გამოავლინა. ფრეს რომ ყველაზე მთავარი NGO სექტორში მუშაობის წლებმა მისა ქორწინებაში არასოდეს ყოფილა, რადგან თვლის ეს დიდი პასუხისმგებლობა გახლავს და მისთვის სამზადის კიდევ 3-4 წელი მაინც დასჭირდება. მაშ ასე გადავიდეთ მის ვიზუალურ მონაცემებზე, როგორც თავად აღმისნა, სიმაღლით არ ვიზომებიო, წონა მერყეობს 54-56 კილოგრამებში, ამიტომაც ვარ ენერგიულიო, თმა და თვალები ერთმანეთის ფერი, ანუ შავიო. განსაკუთრებული ნიშნები ბუნების სუპერ პედანტი დეტალებში გაპარებულ უზუსტობას არავის პატიობს. ერთმა პაციენტმა შეესწრო შეიძლება მის წარმოდგენაში ქვიშის პირამიდას ავით დაანგრიოს ადამიანებზე წლობით შექმნილი გრანდე წარმოდგენა. დაგმიწერით პუნქტუალს არ უყვარს, როცა ალოდინებენ და ცხების მიმართაც გამძაფრებული აქვს დროში შეწყობის ტაქტიკა. არ უყვარს ხმაურიანი წეულებები და სრული სიმშვიდის ნეტარცხებული სავანე მხოლოდ მისთვის სახლი გახლავთ. ჩვენ კი დღეს დავაშავეთ, რომ ცოტა ახმაურებული და არასასიამოვნო ხმაურის ფონზე დალოდინება მოვაწადინებინეთ ამ ადამიანს, მაგრამ იმედია ის კუმხურელეთ ამ ყველაფერს გამატიებს, გაპატიებს რამე თუ პიდაპირ ეთერის ეს განუყოფელი შარმი, ტექნიკური ხარვეზი ხანდახან მისი ხვედრიცაა. მაშასე ჩვენ რეკლამაზე გავდივართ, რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით და ბატონ ილიას თავადვე გაეცნობით, ის დახატავს საკუთარ პორტრეტს ჩაჩოს გარეშე ჩემს გადაცემაში.
სარეკლამო სტუდია ფრეიმიკ თავაზობთ ყველა სახის სარეკლამო მომსახურებას. განათებითი რეკლამები, დიოდის, ნეონის, გარე განათების სარეკლამო აბრები, მსუბუქი გადახურვები, სარეკლამო ფირნიშები და აბრები, ბანერების და სტიკერების ბეჭდვა, მისაწებებელი რეკლამა არაკალის წებადი ფირით, მისამართი, თამარ მეფის 11, გოგებაშვილის და თამარ მეფის ქუჩის კვეთასთან. ტელეფონი 0790 60 30 70. საღამოს ეთერის სპონსორია ონლაინ კაზინო და ტოტალიზატორი ლიდერბეთი. პირველად საქართველოს ინტერნეტ სივრცეში გთავაზობთ ყველასთვის ცნობილ და საყვარელ თამაშს დურაკას რეალურ თანხაზე. ასევე თქვენ შეგიძლიათ ითამაშოთ სამკარტა ბურა, სეკა და პოკერი რეალურ დილერებთან ერთად. ჩვენს ვებგვერდზე თქვენ ასევე უამრავი აზარტული თამაში გელოდებათ. leaderbet.com აზარტი ყველა გემოვნებისთვის. ერთადერთი, რაც მათ აერთიანებს, ეს არის სურვილი დაამსხვრიონ ჩარჩოები. მე მაღიზიანებს ჭკვიანი ადამიანები, როცა რაღაც ჩარჩოში არიან მოქცეული, გეხუმრება, გაიხუმრე, გესურველება, გაისურვლე და მოჩ. თან გამოცდილებას გიზიარებენ. ქორწინება და შენარჩუნებული ოჯახი, ეს არის ყველაზე დიდი გაღებული მსხვერპლი ქალისგან. კრიტიკის ქარცეცხლში ატარებენ. 50000 უწერიათ ბიუჯეტში, შეშობა მიმართე რა, ეს თანხები აგეთ განავითარე. მე რო განავითარე, ამას და ხალხი ამდიდება და ველოსიპედზე მე რაღაცა ველოდრე. არიან თავისუფალნი და მხიარულნი. კაი შავიღვინო, კაი სიმღერა და გენაცვალე ჯიგა. ამოშაქრე სიმღერა. მაღლა მაღლა რომ ნაფრინა, მიავიღო არახა. ყოველ შაბათს საღამოს 8 საათზე რადიო ძველი ქალაქის ეთერში უსმინეთ თეა ჩეჩელაშვილის საავტორო გადაცემას პორტრეტი ჩარჩოს გარეშე. გადაცემის მხარდამჭერია ქალაქ ქუთაისის მერიის კულტურის, სპორტის, განათლების, ძეგლთა დაცვისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამსახური. თქვენ ვერ ხედავთ მათ სახეს, მიმიკას, ჟესტიკულაციას, ტანსაცმელს. თქვენ გთავაზობენ მხოლოდ ხმას და სიტყვებს. პორტრეტისთვის ჩარჩოს გარეშე. შეასე დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში ძვირფასო მსმენელებო, ისევ და ისევ მოკითხვა და თბილი საღამო მშვიდობისაც წვიმიან ფონზე თქვენი ასე ვთქვათ საჩუქარი იყოს ჩვენგან და მოკლედ ამ გალაღებოს და გაწყობის 1000 მიკროფონში თუ ვიყურებ ძალიან კარგია. ამ შემთხვევაში მიმართავ ინტერნეტ მაყურებლებს, მე მგონი ჩარვარ ხო? ძალიან კარგი. Ну, პრინციპში ერთი და მეორე არაფრით განსხვავდება. ეს მეცეგან ჯობია ესე დავებრუნო ჩემი პირველი მიკროფონი. მე ხო ცდილობ ექსპერიმენტების მოყვარული და გული არ მიჩერდება საუკეთესო საკენ ძიძაძიებო გზაზე. აი. ახლა ჟურში. კარგი. მოკლედ ახლა მთავარ მოქმედ გმირს მივცოთ სიტყვა. დღეს მოკლედ რა ვიცი რო გითხრებო, ბედი აქ წყალობს ილიკოცა შეცდარვარ, მაგრამ რაღამანდა მაშინ შინაური დაგიჩაგრა ეს არ ყოფილა ასეთ ახალ სტუდიაში გადმოსვლის შემდეგ პირველი შემთხვევა იყო როცა ესე ვიჩაგრებით მიკროფონებისგან და ტექნიკისგან როგორ ახლა სალამი თავი დაანებია ხა ტექნიკას საღამოშვიდობისა მივასალმები მსმენელებს შუენი ხასიათზე ვარ და ძალიან მიხარია ნერვიულობ კიდეც რომ რესპონდენტის ამპლუაში მიწევს ამ სტუდიაში ხო მე მგონი შენ მიკროფონი გაცილებით უფრო კაი ბიჭია ხო და ახლოს რომ მიხვიდე უფრო გამახარებ მე მგონი არა აჰა მე მგონი შენზე მეტად დღეს მიკროფონი იქ ხსენებული ეს ხასიათი კარგი გაქვს რა მოგახსენო ხასიათის დამყოლი ხასიათი და შენი ხასიათი დღეს არა დღეს მშვენიერ ხასიათზე ვარ მიუხედავად ეთერში გასული ხარვეზე და მაინც ის ბრუნავს ჯორდანო ბრუნოს არ იყოს მე მგონი უკვე ვაბრუნეთ ხო მოქმედებაში შემოვიტანეთ აშკარად უკვე ჩვენი ასე ვთქვათ ხმა საუნდი იმედია მსმენელი არ გაგვიბრაზდება და გვაფათო თუ გაგვიბრაზდება რა ვქნათ ახლა ცივიწყლის გამომისწრდით თავარი შენ იყო ხო თავარი მოქმედი გმირია კარხასიაც ჩათვალე რომ ჩვენ უბრალოდ მეგობრული საუბარეკვეთ და მეტი არაფერი არც არაფერი განსაკუთრებული არ ხდება შენ სამუშაო განწყობაზე ხარ როგორც ყოველთვის მოდიხარ პარასკევობით დამაგდაც მიუჩნდები ხოლმე მაგრამ ეს რესპონდენტის ამპლუა სხვა არის და კორესპონდენტის კიდე სხვა არის და მე ვფიქრობ არც ამასთან მიმართებაში იქნება რაღაც ესეთი დამყოლი და
გითხრასი მოწვე. რა თქმა უნდა, ნახოთ დამოკიდებულია ჩვენს მიერ მომზადებულ არა ორდინალურ და საინტერესო კითხვაზე. ის რომელიც უფრო, რომელიც უფრო ფრთხი ორდინალურს თუ ბლიც? ორივეს სიმართლე გითხრა, მეტო პირველად მიცავს შანს გადაცემაში და ამ ფორმატში საერთოდ კითხა სიმართლე, ვინც გადაცემაში იღებს მონაწილეობას, ჩემს გადაცემაში მას უწევს პირველად და უკანასკნელად ამ ფორმატში მიიღება მონაწილეობის უერთხა და ეხატა მე აზრი აღარა აქვს რაღაც შეიძლება. ყველაფერში ჩანსია შენი ინდივიდუალიზმი და არა, ეს ძალიან ჩვეულებრივი ამბავი. მე ვფიქრობ, რამე ჩემი განსაკუთრებული პროგრამა არა აქ ჩადებული. კარგი საყვარელო, გადავიდეთ ახლა უშუალოდ საქმეზე. შენ 4 ბლოკი გელოდება, რომის მეშვეობითაც საბოლოო ჯამში ამ შენს სუფ და ფურცელზე, რომელიც გაფაციცებით გელოდება და რა ვიცი, ამის მოლბეც მონძრაც სირი და გადავარდა. იმდენი იცვალა. მაგრამ ჩვენ ყველაფერს აღვადგენთ ახლა რეანიმაციის უბადლო შემსრულებლები ვართ. სტანდარტული ბლიცის რო დადგა. სტანდარტული ბლიცი. ახლაც ძირფასო 30 შეკითხვა, რომელიც გაფაციცებულა ჩვენ გელოდება. ხო იმას რატო არაფერი არ თქვი მართლა ახლა გამახსენდა. რაზე? იმაზე, რაზეც მთელი 5 წუთი და მეტი კიდე ვილაპარაკე შენს ბიოგრაფიაზე. თუ არ ცხელოდე, საკმაოდ საინტერესოდ წარმოაჩინა და ცოტა არ იყოს გაწითლდი. შენ არ ისეთი მაღალ მხატვრული ეპითეტებით შევარკე. ხო, რაღაცა ძალიან მინდოდა კითხე სიმართლე, განსაკუთრებული ის ჩავდები შეგვიძლია კოლეგიალური დამოკიდებულების ედგვარის სუბიექტივი, მაგრამ დამინდათია, დამინდო. მაგრამ რა ვიცი, არ გამომივიდა, იმიტომ რომ წაგვლეკა, მოკლედ ამ უცაბედობამ, რაც ჩვენ ახლა წილად ვერ გვაქვს. არ წაგვლეკავს. ჩემი უცაბედობა. სტუდიაში შენ მლეკავ. მე მგონი მეტეორიც არ აღწდება მალე. არა, მე მგონი შვიდები დავშორდებით ერთმანეთს, მაგ ძალიან დიდი სურვილი და შანსი უფრო დიდი იმის რა იქნება ყველაფერი კარგად. 30 შეკითხვა გელოდება. კითხვა სიმართლე ამ 30 შეკითხვასაც მე ვფიქრობ, რომ თავს გადასარევად გაართმევ, რატომაც არა ფსიქოლოგი და ინტელექტუალური ნაზავი, მოკლედ, მე არ გიდასტურებ და არც უარყოფ. აბა შენიცი, ვიწყებ ხატვას. პირველი სტრიხი, უნდა დაახასიათოთ საკუთარი თავი მხოლოდ ორი სიტყვით. Ну, როგორია ილიკო ნაცვალაძე? აბა გითხარ. ილიკო ნაცვალაძე არის ძალიან აქტიური და ძალიან რთული ხასიათის ადამიანი. აქტიური და რთული, აქტიური სირთული აქტიურობაში გამოიხატება თუ აქტიურობა სირთულეში? თუ გადაჯაჭვულია. ორივე არ წმის ერთმანეთს. კარგი, იყოს ასენება შენი. მეორე შეკითხვა კი ასეთია, ვინ იყო ავა გარნერი? ხატვარი თუ არ? შენ გინდა თქვა, რომ ის იყო მხატვარი? ეს არის ჩემი ვერსია. მე არ უარყოფ. უცხოები უნდა მითხრა. არა, ეს არის ჩემი სტილი, რომელსაც არ ვღალატოთ. რა თქმა უნდა, შეიძლება ცოტა მივიღო და სამომავლოდ გამომადგეს. აა, ეს ძალიან უნდა მომანდომო, რომ სწორი პასუხი გითხრა. ჯერჯერობით არ. შენი ვერსია რა? არა, და საკვირველი ეთერს მიღმა პირობა მოგეცი და გავაკეთებ ამას ეს სარეკლამო ჭრების დროს ახთან გამარტებებს ვიძრევ, მაგრამ ეხა შენი ბოლო ვერსია რა არის? ავა გარნერი ვინ იყო? ფიქრობ რომ ხატვარი. ეს იყო მხატვარი. წავიდა შემდეგ შეკითხვა. თქვენთვის ყველაზე საყვარელი და საძულველი სიტყვები. შეგიძლია რომ დამისახელო? აი, ძალიან გამიჭირდება, მე ძალიან ბევრი ისეთი სიტყვაა, რომელიც არ მომწონს და მაგალითად ერთ-ერთი მაინც მითხარი. მაგალითად, როდესაც ადამიანს ეუბნებიან დებილო, რაც არ მომწონს. იდიოტო უფრო მომწონს, ვიდრე მაგალითად. ხო, ძალიან განსხვავებას უყურებ რადიკალურად. ხო, დებილო და იდიოტ შორის დიდი განსხვავება არ არის, მაგრამ იდიოტო უფრო გოიმურია, იდიოტი უფრო სვეცკურია. დას არ გაიგეს ადამიანი. კარგი, ხო, აბა დადებითებზე მომაპარაკე. ხა სიტყვა დადებითი, რომელიც შენ მოგწონს, ამის მოსმენა, ან შენ თვითონ გაცემა, რავი აბა. ну დადებითი ფაქტურად როგორ ეფერებია ადამიანს? ხო, როგორ ფისო რაღაცა ჭუკლი თუ არა, ფისოს და ჭუკლის და ცუგრუმელას არ ვეკანა. გენაცვალე მაგალითად. შეიძლება შენ ასეც ნაშრები როცა მოგმართავენ სიამოვნებსაც. გენაცვალე. კარგი, მიღებულია შენ გენაცვალე. კარგი, მეოთხე შეკითხვაზე გადავდივართ. გენაცვალე, რომელი ქვეყნის დედაქალაქია რეიკიავიკი? რეიკიავიკი. შენ ძეს ამოგდა პორტუგალიაში. პორტუგალია. არა, პორტუგალია ლისაბონი. აქამდე ლისაბონი იყო და შენ თუ გადადგი, არ ვიცი.
დერგეთ ვე არ მოგწონს. ინდეს მოგზაურობ, არ მოხვედრ ხარ ისლანდიაში? არა, არ მოხვედრ. აუცილებლად გაიწვალე. ხო. იქცივა, მაგრამ საინტერესოა პირობას გადლებ. კონტინგენტის დასალიერებელი ფაქტორია. კარგი, მე ხუთე შტრიხი ივლება შენს პორტრეტზე, დასაკვირველია და ჩარჩოს გარეშე ხდება ყველაფერი ეს და უფერულობა. ჯერჯერობით არის მთავარი სათქმელი. ხო არ წეს, მე რეგ მოქნება ფერები კაცო, რატომ იყურებ ეგრე? ეს გამომხედა იეჭვია და აზარჩი. კარგი, ჯესად ახალ კიდე. წარმოდაში ჯესად ახალ. რისთვის არ ყოფნის ჭკუა, ილიკო? ვისთვის ამ ყოფნის ჭკუა? ხო, ვისთვის არ ყოფნის ჭკუა, ან ვისთვის არ ყოფნის? და ძალიან ბევრი რაღაცისთვის შეიძლება არ გახოს ადამიანს ჭკუა. იგივე პირადი ცხოვრების დაგეგმარებისთვის, იგივე შეიძლება ეს უკავშირდებოდეს ადამიანებთან ურთიერთობასაც. როდესაც რაღაც მცდარნაბიჯს გადადგავ და შემდეგ ნანობ, როდესაც თვითონ გადის. და მიმაჩნია, რომ ამ მხრივ ადამიანების დაკარგვა ძალიან ადვილია, შეძენა ჰმ. ესე იგი შენი ჭკუასთან ახლოს მდგომი, მაინც ეს არის, რომ პირადი ცხოვრების მოწყობა გაგიჭირდა, ვერ მოაწყვე. ხო, ვერ მოვაწყვე არ მოვინდომე, თუმცა სხვა მხრივ საკმაოდ დამოუკიდებელი ადამიანი. შენ არ მითხარი 2-3 წელიწადი კიდე მივეცი ფუფუნებას ჩემ საკუთარ თავს. ესე იგი ჭკუასთან ახლოს ახერო კიდე უცხო. მივეცი და ვაძლევ კიდე. ხო, ესე შენ მოგწონს ეს. რატო გწუწუნე? ხო, რაღაც მოწონებაში გადამივიდა უკვე და დამოუკიდებელი მარტო ცხოვრება. ძალიან კარგი. მოდი გადავიდეთ მეხუთე შეკითხვა, მეექვსე შეკითხვაზე უკაცრავად, თუ შემიძლია შეგეკითხო, ხო? კარგი. ეხლა გავიხსენოთ ლიტერატურა, საზღვარგარეთ ლიტერატურა. ალბათ ამის ლექციებს პირველ კურსზე ესწრებოდი თუ არა, არ ვიცი, მაგრამ იქნებ გაგახსენდეს. არა, არ ესწრებოდი აქედან. არა. არა, ჩემი დროის უკანლობის გამო მაგიარებ. იქნებ ციგნის თაროზე არის ასეთი ციგნები, როგორიც არის რომანი ნანა, ქალთა ბედნიერება. ვარცი ვინ დაწერა ეს? ჯავახიშვილმა. ჯავახიშვილი ქალებზე წერდა? რატო? ასე ინტენსიურად, როგორც ემილ ზოლა. არ ვიცი ნამდვილად, ვისაც. აჰა, კარგი. გასაგებია. შენი თქმით იყო ეს ჯავახიშვილმა დაწერა. მოდი ნახოთ მეშვიდე შეკითხვა, რასთან დაკავშირებით აკვა. ეხლა ეს ფსიქოლოგიური ანალიზი უნდა აგიღოთ ერთგვარი. ეჭვიანობთ, როცა რა ხდება შენს თავს. ნახოთ მოდი. ზოგადად არაფერზე არ ვეჭვიანობ ხოლმე, მიუხედავად იმისა, რომ რაღაც დოზით შეიძლება ადამიანმა გარკვეულ საკითხებთან მიმართებაში იეჭვიანოს. რა ვიცი, ართული არის ახლა, რომ ესე კონკრეტულად გითხრათ, რაზე ვეჭვიანობ. შეიძლება მეგობრებზე ვიეჭვიანო. რამდენჯერ აღმოგიჩენია შენ თავი, რომ ვეჭვიანო? ძალიან ხშირად. შეიძლება რატო დააყოლე? არა, ხა გულწრფელი. არა, გულწრფელი ვარ, მეტად ზოგადად ცხოვრებაში ადამიანს იმდენი საეჭვიანო გამოჩნდეს, ძალიან რთული იქნება იმ ფენის გამოყოფა, რომელზედაც და მეგობრები, რატო ეჭვიანობ? ანუ შენ ყოველსა ყურადღების მიღმართ ჩები, ბრაზები და ეჭვიანობ, ხო? აჰა. ისე თუ ისე მეგობრები, ზოგადად ამ ადამიანი რომ მაქსიმუმს გავცემ და აქედან გამომდინარე, მინდა რომ მინიმუმი მაინც მეტი. ოკეი, მოდი შემდეგ შეკითხვაზე გადავეშვოთ. ეს არის მერვე ნომერი. 345 რო 15 დაომაზო რამდენი? არ ვიცი, აქედან მოგეუბნები მათემატიკასთან ბავშვობიდან მე. რამარტივია, ილიკო, ნახე, 345 უმატებ 15. არა, არ ვიცი. ფურცელი და პასტა გიკავია, გაქ ამის უცებ. ნუ ეს ყველაზე მეტად რაც მეზარებოდა ბავშვობაში. მე ქეშმიწერით ვერ მიუმატე. არა, ნუ რაც არ ვიცი, მე ძალიან გულწრფელი ადამიანი ვარ და არც მწვენე ამის რო აღიარო, რაც არ ვიცი. ეს გიმის არ იყოს მეგრელი საკალკულატორი. ტიპებზე და ქეშმიწერით ვერ დავიწყებ გამოთვლებს, ჯობია რომ აღიარო. არ ვიცი, თან მობილურის მაქსა და კალკულატორზე დავიანგარიშე. აი, მე მართლა მინდა ხა ჩავატარო პატარა ექსპერიმენტი და აგერ ფურცელი და პასა გაკეთებ, მიაწერე რა 345 პლუს 15 და პასუხი მითხარი რა. რამდენი გამოგივა? სამსახურში ასე ბუღალტერია გა 440 და 460. არა? 400 საიდან გაჩნდა ნუ გადა? 360. სადღაც იქნება აუცილებლად 400. 300. ყრალათ ვარ ძალიან მათემატიკასთან. ხო.
ისია ხო? ნეგრელი და კალკულატორები თან. არა, უფრო მეტად კიდევ. კაი, მოდი მეცხრე შეკითხვა. მადლობთ რომ მოგვეცეთ პასუხი. ჩათვალე რომ შენი სახელი ილია არ გქვია. რაღაც ძალიან ლამაზი სახელი გაქვს. რატომ? ეკლე, არა, არა. არ უნდა ჩათვალო, უნდა გაფანტაზიო, წარმოიდგინო. გასაგებია. უცებ ჩათვალე მეთქი ასე. ხა მო გამომეკიდე სიტყვებში და მეც გამოგეკიდები. რა ზარქმამდე საკუთარ თავს? შანსი მიეცი უცებ. რა ძალიან მომწონს სახელი ანდრია და ჩემ დიშვილს დავარქვით კიდეც მე და ჩემ ადამიანს სახელი ორდენ მიიღეთ ეს გადაწყვეტილება. საერთო ხმით. ძალიან მომწონს და ალბათ საკუთარ თავსაც ამბობ. ანდრია, მე ცოტა მოზარდებშიც პოპულარული არის, ანუ ბავშვობაში და შესაძაც უკვე ადამიანი ყალიბდება და კაცი არის, მაშინაც ამასაც წარმოა. შენ სახელი მომწონს? ჩემ სახელი არ მომწონს. არა. ბატონო, ინტერპრეტაცია ამ სახელსაც უკეთდება. ილია ილონიკოი, ილიკონა. არა. ასე გიარქმევდი ანდრიას. კარგი, მოდი მე ათე შეკითხვაზე გადავიდეთ. სადა რომ ქვეყანაში გამოიგონეს ჭადრაკი, რომ ქვეყანაშია ჭადრაკის სამშობლო? არა, არ ვიცი და არ სამშობლო. რაღაცა პასუხი არ ვიცი. ასე კი აზარტულობისგან ძალიან შორსახარ, ანუ სათამაშო ბიზნესი. არა, აზარტული ვარ, მაგრამ არ მომწონს ეს ჭადრაკი ნადი. იმიტომ შეიძლება ჭადრაკს მეც ვერ თამაშობ, მე ფიგურების ნობა ვიცი მეტი არა, მაგრამ ის წარმოშობის ადგილი რაღაც ვიცოდი. შენი თქვით არის ეს ჩილეთი, მესმის აბსოლუტურად შენი. კარგი, მე 11 შეკითხვაა გაქვს. ესეთი კომბინაცია უნდა ჩაატარო. ეხლა ვიღაცის ხმა, ვიღაცის გარეგნობა და ვიღაცის გონება. ამიკრიბე, რომელიც შენთვის მისაღებია და შეიძლება ითქვას რომ მოსეწონის ინდივიდუალურობამდე ამახლებ. ან ნებისმიერი შეიძლება გასაკვირველია. მარია კალასის მამა უწევს. ხო, ვიცოდი რომ ამას იტყოდი რატომღაც. უსმენ. შემდეგი რა იყო? ხმა თქვით, გარეგნობა უნდა მითხრა? აა, გარეგნობა ცოტა რთული საკითხია. ნატო. ნატო გარეგნობა. ასე პრეტენზიული ხარ, ჯერ საკუთარ თავსაც ვერ გამოუწყდი, ვიმოხსენ? არ ვარ, მაგრამ იმდენი გარეგნობით ისეთი კარგი ადამიანია, რომ ის ეს გული არა, ამორჩება და გამორჩება. ა, გვიმე არა, ყოს გამორჩეულად? არა, საერთოდ არ ვიცი ესეთი ამორჩება. მე ვიცი ერთი ქალი ძალიან მოგწონს. მომწონს ვიცი. მაგას გეკითხები განა არა, არ სხვა რამეს ანარჩი. რაც უნდა გაგიკვირდეს, რაზედაც მიმანიშნებ, მიუხედავად იმისა, რომ ამ ქალს გოგოს არ აღიქვამდნენ. ლამაზად მე მიზიდავს. საერთოდ არა მაქვს ახლა მე საყოველთაოდ მიღებული კრიტერიუმების დათვლა აქვს. მე შენი პორტრეტი მაინტერესებს. თუ თქვი რა მომწონს გარეგნობით, მომწონდა ყოველ შემთხვევაში ამი ვაინჰაუზის გარეგნობა. თუმცა ამი ვაინჰაუზი თქმევია მაინც. თუ გადავალთ უფრო რაღაც ლამას ნაკვთებზე მაშინ სოფი ლორენი მაგალითად და ქართველებიდანაც ძალიან ბევრი იდია მე. კარგი, რამდენი ქონია გულში და ილი რატო იგუბებია? ხო, მაგრამ არ მიყვარს, როდესაც ვირაც მყავს ერთი და ამოჩნდება. კარგი, მე შენს ბევრი გეთქვა, განა მერცე მქონდა, მაგრამ მაინც მითითება. გონება გაქცა ახლა. ანალოგიურად ვფიქრობ გონებასაც. ეხლა რომ მიყვე ჩამოთვიდა, ბარეგამ უმაწვალებ ერთი ჩამოთვალე, ერთი თქვი. გონება გონებით ილია ჭავჭავაძე. აი ასე კაცო, შენი სეხნია, საჩორდემოკრატიული პრინციპების დან. კარგი, მიღებულია თქვენი პასუხი, შემოძურფასო. ეხლა გადავიდეთ შემდეგ შეკითხვაზე, რომელსაც ასე რიგობითობის მიხედვით უკვე მე-12 ქვია. აა, ფილმ კუჩხი ბედინერის მიხედვით, საიდან ელოდებოდნენ სასძოს ცუცა და კოჩია? გაქვს ეს ფილმი? როგორ არ გაქნება? ნახე. სხვენში რომ ზის ხო, პატარძალი. ხო, კიდე რა გამახსოვდა? კიდევ გამახსოვდა. საღლი. სახელად? არ მახსოვს სახელი. არ გახსოვს. რომელსაც ოთახიდან ვერაგდებენ და მეკვლად შედის. ხო, ესაა. სიძე საიდან ელოდებოდნენ ამდილად არ მახსოვს. მოვიდა თუ არა სიძე ეს არის ცი? მე მგონი სიძე არ მასულა. ზანგ ბოლოს მოვიდა და სხვენიდან ვერ ჩამოვა პატარა. ზანგ მაგ ბავშვობაში გქ ეს ფოლი დანახია. საკმაოდ ძველი ფილმი. აა, კი, ძველი ფილმი, მაგრამ
ყოველ ახალ წელს გადის ჩვენს ტელეეკრანებზე. წელს არ გასულა, დარწმუნებული. თორე გამოგჩა ახლა წელს. შარშალო გენახა ვერ დაემახსოვრებდი? არა, არ მქონდა იმის საშუალება, რომ ახალ წელს მომისმინე. შენ ერთი პატარა ბროლია გინდა ხო დაგაქორწინოს? ბროლია ძაღლი. გინდა ხო? აი ამ ახალ წელს ნეტა რატო არ მოგიყვანა? ის არ უნდა რომ ვინმე სხვაიდან ჩამოვიყვანა და გაჯიუტდეს და სხვაში ავიდეს. ეს კი არ გაჯიუტა, უბრალოდ სპატოსიძემ დაიგვიანა. ადამიანო კახეთიდან და ჩამოსულიყო და ავარიაში მოყვნენ და ამიტომ გაბოროტებული კოჩია გამოეკიდა ქალი. ავტობუსით. აჰა, გასაგებია. ისე მე მეკითხება დეტალებს, ვითომ მე ციკრიყავი ახლა იმ შუა სამეგრელოში. კარგი, მე-13-ე შეკითხვა. რაღაცა გიჭერს ამ პასუხების გაცემა და მანდამაინც არ გვათამამებს, მაგრამ მე მაინც მითხარი, რაი, რაზე არ პასუხობ საკუთარი თავი, გააქცეს ეს შეკითხვა? კითხვა. რაზე არ პასუხობ? ხო, რომელზე არ პასუხობ საკუთარი თავი. ყველაფერზე მცემს ჩემს საკუთარ თავი, როგორც საკუთარ თავთან მარტო ვრჩები პასუხობ. მარტო, მარტო. შეიძლება იყოს სტარი პასუხი, შეიძლება იყოს დადებითი უარყოფითი, მაგრამ საერთოდ მიყვარს განმარტოება და ფიქრი. და ანალიზი. სახში ყოფნა მარტო, მეტო გიყვარს აშკარად. რაც ჩემ ცხოვრებაში ხდება. ყველა კითხვაზე პასუხობ საკუთარად. თავის მისგან დამალული არაფერი არ არის. გააჩნია. კარგი. მოდი ახლა ნახოთ, ძალიან კარგია რომ აქ პასტა და ფურცელი გიდევს. გამოგადგება, გამოცანა უნდა კითხრა. მე-17 საუკუნეში რომელია ისეთი წელი? თავდაყირა რომ დავაყენოთ, მაინც არ შეიცვლება. დაიწყოთ ახლა ლოგიკური აზროვნება. მე-17 საუკუნეა. როგორ დაიწყება პირველი ორი ციფრი? მე-17 საუკუნე. 1700. არის მე-18-ია ისე რომ იცოდეთ. 1600. ო, 1600. და მე 1650. როგორ გამოაბრუნო, როგორ იქნება აბა? 1989. არა, მიკროფონში ველაპარაკე. 1989. აჰა, დაწერი აბა, მაინტერესებს ესე. თვითფასობს მენელებო თქვენს წარმოედგინეთ 1989. გადმოატრიალე. დასმიიღებ. 6600. და ერთ ეგივეა? წაგა მითხარი 1600-ით იწება. ლოგიკისგან შორს დავარეთ. 1600-ით თუ იწება, დაწერე პირველი ერთი ციფრი 1 და 6. 6666 და მივიღეთ 9999. ხო. არა. რაღაცა საერთოდ დამოვარდა ახლა ყველა რეჟიმი. ჩემი ზაბლონო მასწავლებელი ხარ და მამეცადინე. მე-17 საუკუნეში იყო ეს წელი. ანუ ლოგიკურად დაიწყებოდა 1 და 6. იმედია ახლა სამღვდელოების წარმომადგენლები არ გვის. არა, რა შუაში აქ საპატრიარქო. ხაზი არ გადამცემენ ამის გამო. არა, არა, რა სისულელია. მე უბრალოდ მინდა მიგიყვანო და გონება ვავარჯიშო თან. ესე იგი იწყება მე-17 საუკუნის ბოლო წლებია რა, ანუ რა. გითხარი და რაღა გამოვიდა. ესე იგი იწყება 1-იანით და 6-იანით და რომელი ორი ციფრით გრძელდება? 1-იანით და 6-იანით იწყება და 9-იანით. ხრიანი 1 და მეორე როგადმოაბრუნო ისევე უნდა იყოს 1-იანი. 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 გადმოაბრუნოთ. 1-იანი მოაცვალეთ. 1691 წელი გადმოაბრუნეთ და მიიღებთ 1691. და ჩემს სამუშაოში გავფიქრა. ეს ხშირად შეხედე რომ შენს მოგონებამ ასეთი ხარ და გონება მახლობელ გამოცანებზე ცხოვრებისეულად არ ჩაიჭრე. მე-15-ე შეკითხვა. არა, არა, უბრალოდ ეს ამუშავო ქეირულებს. ვიცი, მაგრამ ეხა ხო ვიცი რომ აგანერვიულ ესეც ხო ცხოვრება. გინდა ეხა გეპასუხე, кайილია გამოტყდი რა. ნუ ადამიანს ზოგადად უნდა რომ ყველაფერზე კონდეს პასუხი. ხო და მეტი არაფერი მithkoms ეხა. ნუ მე წინა აგმდეგები, oh my god რა. მე-15-ე. ოღონდ ერთხელ ჩემო. ბოჟე მოი. ბოჟე მოი, ნუ ეხლა შეიძლება. ეკლა შეიძლება. კარგი. ჩემო კარგო, მე-15-ე შეკითხვა გვაქვს და ვის გააწნავდი სილას ახლა? აა, სილას ვის გავაწნავდი? აჰა. ცოცხალი რომ ყოფილიყო აინშტაინს გავაწნავდი სილას ატომური ბომბის გამოგონებისთვის. აინშტაინმა გამოიგონა ატომური ბომბი? აინშტაინმა გამოიგონა ატომური ბომბი და შე.
Aha. Da atomuri bombit zustat Hiroshima-ში ჩამოაგდეს ეს ბომბი, რამაც ძალიან დიდი შოკი გამოიწვია. თუმცა ამბობენ იმასაც, რომ აინშტაინი ბუნებით აციფისტი იყო. მაგრამ მაინც გამოიგონა, რომ დაუმტკიცა კაცობრიობას, რომ შეიძლებოდა ასეთი საოცრებების შადენა. და თურმე რომ ეს ფორმულა შეკეთდა. და შენ რატო შეწუხდი ამ საშიშროება რომ მოქრება ამ საქმეს? მე ვარ ბუნები ჰიროსიმა და ნაგასაკის ტკივილი გაქვს. ყოველგვარი ძალადობა და ომი ჩემთვის არის მიუღია. და ბატონი ალბერტის გარდა თქვენ ამ ტკივილი არ მიუღია კაცობრიობას, უფრო მძიმე დანაკლისი. ადოლფ ჰიტლერს მაშინ რაც უზამდი თან ნაპოლეონს. ადოლფ ჰიტლერსაც გავაცნობ ფილოს, მაგრამ განსაკუთრებით აინშტაინს, რადგან აინშტაინმა მისცა ბომბი საერთოდ სახელმწიფო მესვეურებს, რომელთაც ისინი შენ თუ ასეთი თავდაჯერებული და გაგიჟებული პაციფისტი ხარ, ეხლა როგორ დავეჯერე, რომ აინშტაინის გაჩენამდე სხვა სისხლის მსმენელი და სისხლის მღვრელი ომების მოგებიელი იყო? ეს ძალიან ისეთი თემა არის. კაი, გააწანე. სად ატომური ბომბის გამოყენება და არ კი გააწანე და ეს ენას გადმოგიგდებს. აი, მოდი გადავედეთ მე 16 შეკითხვაზე. ვის ეკუთვნის ტილო ნამუშევარი ბიჭუნა ჩიბუხი? ძალიან ცნობილი და ძირადღირებული ტილო, ფერწერული ტილო. ქართული ფოტოს. ქართული მხატვრის არ ამგორია, მაგრამ შენი ვერსია მითხარი და გავატაროთ მაშინ. არ მოგერიდოს ყველაფერი გითხარი. შენი ვერსია და გავეშვათ. კვიცარი. ერთი კითხვა და გავი. ვინ მერაბი კვიცარი ძე? აა და. და კვიცარი ძე ხატავდა? მე არ მგონია რომ ხატავდა. ხატრი ნიტილოს გეუბნები. აა და კვიცარი ძე წერალი იყო და ეს კიდე პიკასომ დახატა. კარგი. აგო მერაბი კაჯაია მარა ჩვენ. მე 17 შეკითხვა გვაქვს ჩემო კარგო, შენც ის მოსარგები რა შეიძლება ჩარჩოს გარეშე? სტანდარტული ბლიცი ასეთ შეკითხვას შეიცავს. ხოვრებაში შენთვის რა შეიძლება ჩარჩოს გარეშე? ნუ ყველაფერი ალბათ ჩარჩოებში უნდა მოაქციოს ადამიანს. ყველაფერი. ყველაფერი. სიყვარულიც კი. მერსის თქვენი. ხვალ გაქვთ ასეთი ვესტია, ვინ არის ქართული მხატვრული ფილმის რეჟისორი, როგორიც არის ღიმილის ბიჭები, როცა აყვავდა ნუში. ქალი ლანა პოპოპოვა. ეს არის ხორამ აღქმევია რა, მისე მომინდა რომ მეთქვა სწორი პასუხი. კაი, მე-19-ზე ვარ. რა გაგზნებს ილიკო? ძალიან რთულია. არა, მე სირთულეა, ისაც არ მაკლია ტექსტებში და კითხვებში და ნიამატ ერთი სირთულე. აღზნება შეიძლება ძალიან ბევრმა ფაქტორმა. ხო, ერთ-ერთი მითხარი შენაც კიდე. აღზნებასაც გააჩნია რა, აღზნებას გულისხმობ. შეიძლება გონებრივად აღზნა, შეიძლება. შენ როგორიც მოგადგა ხარ, შენ როგორიც მოგადგა ხარ პირველად ეს გონებაში. საერთოდ ძალიან ფიცხი ვარ და ძალიან ბევრი რაღაც აფრაზებს ხოლმე. და ეს გაფრაზებს სხვა ადამიანის უზრდელობას და უსამართლობას. აი, აღზნება რაღაც უფრო ნერვალაციური არა? მაშინ თავშები გავაკეთე. კარგი, ნება შენია ჩემო ძურფასო. მოდი მე 20 შეკითხვაზე გადავეშვათ. ჩვენ შეგვიძლია ახლა მოусვინოთ მუსიკალური ნომერი და რომელი ჯგუფი ასრულებს სიამონები გაგიგდეთ. Call me baby. You know you drive me up a wall the way you make good for all the nasty tricks you pull. Seems like we're making up more than we're making love. It always seems you got something on your mind other than me. Girl, you got to change your crazy ways. You hear me? Say you're leaving on a 7:30 train and that you're heading out to Hollywood. როგორ შემიძლია არ დაგიდასტურო? რაღაცა ისე გაკლია ეს თავდაჯერებულობა, რატო? თავდაჯერებულობა. საერთოდ როდესაც ასეთ ფორმატის გადაცემებში არის ადამიანი, სხვაგანაც მსმენია, შეიძლება ჭადის გამზადება ის დაავიწყდეს. ის გამზადება. ჭადი მზადება სინდის ფქვილისგან ჩამოთ. კიდე რა შეიძლება? კიდე რა შეიძლება? შეიძლება. შეიძლება მე რა მეხერხება. გაგიგონია. ხო, ლეგენდება ნამდვილად დადეს, რომ კარგი ჭადებს გამოგვიწყობა. არგიდია სახის. კარგი, ეს უფრო მეტი კიდე, მაგრამ ეს უკვე გადაჭერბებული წარმოდგენებია ჩემს სამზარეულო ფანტაზიებზე. კარგი ბიჭი ხარო, ქრეიზია მოიცანი. 21 შეკითხვაზე ვარ და უნდა მითხრა ზურიფასო ოცნება, რომელიც არ აგიხდა.
შეჯერობით ლოდინის რეჟიმშია. ოცნება, ძალიან ბევრი ოცნება მქონდა, რომელიც არ ამეხდა და შეიძლება მომავალშიც იყოს ესეთი ოცნება. არა, მოზოგადებ რა, მიეცი კონკრეტული ფორმა. რა არის ეს, რომელიც არ აგიხდა? რა ვიცი, ძალიან მიჭოს რა, ერთი რაღაც გამო. აბა, ორი რაღაც არის, რომელიც არ ამ აი ეს უბრალოდ ჩემი სიზამაცის ბრალიც არის, მიუხედავად იმისა, რომ გაეროს ოფისში მუშაობ, მე არ ვიცი ინგლისური ენა და ვერ აღიხდინე ეს ოცნება, რომ თუნდაც ეს საოცრელი ოცნება. მაგრამ ჩემ სიზამაცეს უფრო მიბაწერ, ვიდრე მე რაღაცას უშრის ყოველთვის ხელს ოცნების აღდგენას. გინდეს ჩვენი სიზამაცე იყო, გინდა ბედის წერა იყოს და გინდა ნაკლები მომდომება იყოს. მოკლედ ჩემ ზარმაცო შენ ინგლისური არიცი და გარჩე ოცნების სფეროში. გადავიდეთ შემდეგ მონაცემებზე. ეს არის 24 შეკითხვა. ხო, გაგულისხმული რესპონდენტი. კი, ძალიან მოხიბლული ვარ, მოკლედ. ესე იგი, შენ შენეულად უნდა ახსნა ახლა ელიკო. ისეთი გამონაცემები, როგორიც არის აქილევსის ქუსლი, ანუ სუსტი ადგილი. ანუ სუსტი ადგილი. რა მოხდებოდა, რომ ხალხი დაბადებულიყავი და არ ყოფილიყავი მამაკაცი? როგორ წარმოიდგენდი შენს თავს? რომ ყოფილიყავი ოლია მაგალითად. ილიას მაგრამ საინტერესო ხუმრობით რო თქვა აწყვეტილი ბოზი ვიქნებოდა. აი შენ გადაცემებს უსმენდა ძალიან ერთი მხრივ მაღიზიანებს მიუხედავად იმისა რომ სტუმდებს პატრონსთან. სმენია ეს კითხვები, არ ვიცოდი რო ეს კითხვა მეორდება სტუმდებთან, მაგრამ კითხარ სტანდარტული ბლიცია თქო და ხო, მაგალითად ამბობენ რომ არა, ნუ ღმერთმა დამბადა კაცად და ნუ როგორ შეიძლება რომ ხალხი დაბადებულიყავი? ესე იგი, როგორ უსმენს ჩემ გადაცემას ახლა გამოწდა? ხო, ბადებნებ შეძლებს და გმარად ყურს და ფალს ლაივსტრიმს. ხო, როგორი ყოფილა აქ ყოფნა? აღიარე ახლა. რთული. ხართლა? მე არ მეგონა თუ ჩვენ ეს ფრაზა წარმოგვდგება. აა მე მგონი, როდესაც გადაცემამ თავს ამ სტუდიიდან უფრო კომფორტულად ნოთ თავს, ვიდრე ახლა. რა გინდა თქვა ახლა, ესე იგი, შენც მოხდები, მეც მოხდები შენს ჭყალებში? ეს ხო ვიყავი შენ გადაცემის თემარი. იმედია მეორეჯერაც იქნება. ნახოთ, ნახოთ, თუ დაგჭირდება. პარტერული გაცვლა გამოგვივიდეს. რაღაც ესე თემაზე მომიწვია, რომ ჩამჭრამდნენ, რომ ამითი როგორც თუ ახლა მე кайფი მიიღო. სამაგერებს გადახდის კვალ და კვალ. კაი. მოდი 24 შეკითხვაზე გადავიდეთ. მადლობა რომ გუცფელი ხარ, იყავი მეძავი, არაა ჩემი საქმე. დაასახელე მზის სისტემაში პლანეტა, რომელიც საათის სიცრის მიმართულებით ბრუნავს. ა. მარსი, ბ. ვენერა, გ. ნეპტუნი. როგორ ფიქრობთ? ნეპტუნი. ეს არის ნეპტუნი, რომელიც საათის სიცრის მიმართულებით ბრუნავს. კარგი, 25 შეკითხვაზე ვარ. ის შეიძლება გააკრიტიკო მწარეთ ადამიანი. უპასუხისმგებლობის გამო შემძლია წყობიდან გამოვიდა ძალიან ადვილად. აჰა. და შეწყობიდან გამო მანქანა ესა მაგიდაზე ხელების ბრახუნია, აყვირება რა არის? ხო, ესეც კი. ყველაფერს იკარგებ. უპასუხისმგებლობა და დაკეთებულობა სამსახურეობრივი მოვალეობის შესრულების დროს საკუთარ თავთანაც და სხვა ერთთანაც მიმართებაში. როდესაც გადაცემა დაიწყო და ჩემ ბიოგრაფიას ხატავდი, ახსენებდით, რომ ვარ ზედმეტად პედანტი ადამიანი. კი, მაგე ვახსენე, მაგრამ დესპოტი თუ იყავი, ეს არ გიხსენებია ჩემთვის. წყობა უფრო კარგად უნდა მიმოკვლიამ ეს და დეტალებში უნდა ჩავძრომ. როდესაც ადამიანს ერთხელ უთითებ, მეორეჯერ უთითებ, მესამეჯერ და არც დილობს შეცდომებს გამოსწორებას და იმ საქმის ხარისხიანად გაკეთებას, ამას ძალიან გამოყვარ წყობა. ოკეი. მადლობ სულფასო, გამიმართლა ძალიან ჩემი უფროსი რო არა ხარ, პირიქით ვერ გავიდე. ძალიან უყვარვარ ისე ჩემთან ამში. მე შეგიყვარდები რა, ეჭიგებარება. 26-ე შეკითხვა ასეთია, რა არის ის ერთადერთი, რასაც შეუძლია ალმასის დამსხვრევა? ანუ რას შეუძლია ალმასის დამსხვრევა? ერთადერთი რამ, რითაც იმსხვრევა ალმასი. როგორ ფიქრობ, შენი ვერსია მითხარი? თუნდაც ძალიან ცენტრიფუნდოვანი კითხვა, რა შეუძლია ალმასის დამსხვრევა? შეიძლება ჩაქუჩმაც დამსხვრევას. 21 საათია. არა. არა, ხა ჩაქუჩი ზალადობა და ტრაქტორის გადაობა და კიდან გადაგდება? აა, მაგალმა ტემპერატურა? აი, ეს მოსულა.
კარგი ვერსია იყო. ოჩახ, ბრაო, ბრავისიმო. ოზამერვე შეკითხვაზე გამდე. ხელ სწორი პასუხები რომელიც აა ტანჯავ მეც და მსმენელს. მსმენელებმა რა იცი რომ ყველა სწორი პასუხი არ გაიცეს და შენ თუ გაინტერესებს ჩაინიშნე და არა მგონია ხოლმე ყველა სწორი პასუხი. შენ სწორი პასუხი ყველა ნამდვილად არ იყო. მრუდე ხაზები გაივლე აშკარა. ასე რომ ვიცოდი არც მოვიდოდი. მართლა? აი ესე ჩემი პლუსი რომ როგორ მაგნიტურად ასე თქვათ დაგშოკე და მიგიზიდე რომ ამ ხელა სიძნელეები თვადახოჭულამდე მიგიყვანე. კარგი, მე ნახოთ რა ხდება მე როზამერვე შეკითხვაზე. აა ვისეკუთნის ოპერები რიგოლეტო, აიდა. ეს არის ვერდი ფიქრობს ილია 29 შეკითხვა. რამდენი ნაბიჯი დარჩა სრულყოფილებამდე გაგვაგებინე. ანუ თუ გავითვალისწინებთ რომ აშკარიან სისტემაზე არის პიკი 10 შენი სრულყოფილების. ანუ ცხოვრებაზე ამბობ, მეტირადათ რამდენი ნაბიჯი დარჩა. შენ შინაგანად როგორ ახალ მოწესრიგებ? თუ 100 შკალაზე 10. კარგი, 10 შკალიან სისტემით მეუდგებით, ალბათ 9. მაქსიმალი. ხო, 9 გაქვს უკვე სრულყოფილად მიჩნეული შენ ცხოვრებაში? აა მე პირიქით მაგონა. რამდენი ნაბიჯი უნდა გავიარო კიდევ სრულყოფილად? 9 უნდა გადაიარო. ანუ ერთი გაკავლილი? კი ბატონო. ახლა რამდენს აპირებს რო იცოცხლოს? რა თქმა უნდა. ფისოა, ფისოსავით უნდა 9 წელი იცოცხლოს. კარგი. ფისოს თუ ეს რაც მართებად. მე შეკასატული და რო გადმოვაგდი, მაინც გამართულად რაღაც ჩემი ფისო მომდა მე დაძრელებული რიცხვში არ მიმართლებს. კარგი, მე მინდა ახლა 29 შეკითხვაზე გაქცე პასუხი და ამით საბოლოოდ დავხუროთ ეს ოხელი ბლიცი, რამაც ასეთ ცოტა მრიცხანებაში გიყვარდა ამ ბლიცებს. დაბოლოს ხუბოლოს კი ხო შეგიყვარდა? ანუ ადაპტაცია რო განიცადე. უფრო მეტად ჩამიყვარდებოდა თუ დაშა მიყვარდება თუ სარეკლამოჭრის დროს მეტყვი სორბო. კი, პირობა მოცემული მაგალითად, მე არ ღალატო ფილიკო პირობებს. ნდიახ, ნდიახ. და ბოლოს აი მესიჯი გააგზავნე მარადისობაში. რა მესიჯი დაუტოვებდი შენს უკან კაცობრიობას? არც ხა გიყვარდეს ხალხს პარიზში. ეს ბანალური ჯღუტული არ მინდა. ხო, არა, დავთო დროგი ყვარდეთ ერთმანეთს ესე შემდეგ. ხა, და პაპარა პაციფისტი ხარ. შვიდობის. შვიდობით? შვიდობა მესიჯს გავუსამდე. უკან მოხედვალს. ისე როგორც ადრე ხდებოდა ბოთლებში ათავსებ. ხო, აი გადააგდე ერთი წერილი თუნდაც ბოთში, რაო. ცოტა ახლოს მიდი მიკროფონთან ისე გითხარი. შვიდობის შვიდობასთან დაკავშირებულ მესიჯს გავაგზავნე ალბათ. ტექსტზე დავფიქრდებოდი თია და როდესაც ვიფიქრებ ამ ტექსტზე აუცილებლად მე მოგაწოდებ. მე მოგაწოდებ ეს რადგან შენ ძალიან ესეთი სულითა ხორცით პაციფიზი ხარ და მშვიდობის მეხოტბე ხარ და რადგანაც ამაზე გაქვიხა უცებ რაც გამახსენ და ეს ჰემინგუისეული მშვიდობით იარაღო თქო. დაემშვიდობეთ იარაღს ან დაივიწყეთ რომ არსებობს იარაღი და რაღაც ასეთ შეიძლება? მოგეხმარო? რატომაც არა. კარგი, ჩვენ დავგზავნეთ ერთ ჩვენი ადრესს. შვიდობით ატომურო ბომბო. ხო, და. ხო, და აინშტაინი შენი დედაც და რაღაცაც. არა, აინშტაინმა ამ ატომური ბომბის გარდა სხვა ისეთი ძალიან ალბათობის თეორემაც ფორმულები შეგვიძლია. გვაჩუქა. კარგი, დავემშვიდობოთ ახლა ბლიცის მოყვარულ საზოგადოებას, გავიდეთ რეკლამაზე და ჩვენ ამ შუალედში გავცეთ ორი პასუხები შენს მიერ კითხვის ნიშნებით შენ მოჭუდილ კითხوارებს, რომელიც ხელოდება და ასე შენი ფსიქოინტელექტუალური შტრიხებიც ახსენე. ჩემი შტრიხები მე მგონი ახლა არის კარდიოგრამა. რა ზიგზიგებს? კარდიოგრამასა. როგორ ზიგზიგებს? ძა და არა და კარგად განსხვავებული არის. სიმართლის დეტექტორი უნდა ქონდეს ახლა. ო, არა, იყავი შენ გუცფელი შენ ახლა ამაში ეჭვი საერთოდ არ მეპარება, არცეთი წავით, მაგრამ ამ გუცფელობაში იყავი თუ არა? და იყოს ადამიანი გუცფელი და საერთოდ აუცემ იმ კატეგორიის ადამიანებს პატევს, რომლებსაც გონიათ რომ ყველაფერი იციან და ამდროს არაფერი არ იცი. კარგი, ამ პატევის ძალაზე და ამიტომ ვთქვი რომ 9 ნაბიჯი კიდევ გადასარგმელი მაქვს როს უყოფილებამდე მიბახცი. ერთი წარმატებით მე ვფიქრობ ადამიანი არ უნდა გამოყოფილდებოდეს და მუდმივად რაღაც ძიებაში უნდა იყოს და 9 ნახვალი გაქვს კიდე ჩასაცემი მტრისთვის გულში. ცხრაჯერ წარეთ ახალ გასაცილებელ. ჩასცეთ მტერს მახვილი. მაშ ასე რეკლამაზე გავდივართ ახლა.
საღამოს ეთერის სპონსორია ონლაინ კაზინო და ტოტალიზატორი Leaderbet. პირველად საქართველოს ინტერნეტ სივრცეში გთავაზობთ ყველასათვის მონატრებულ თამაშს, სეკას, რეალურ თანხაზე. გაიხსენეთ უძველესი თამაშის აზარტი რეალურ მოწინააღმდეგეებთან ერთად. ჩვენს ვებგვერდზე თქვენ ასევე უამრავი აზარტული თამაში გელოდებათ. Leaderbet.com აზარტი ყველა გემოვნებისთვის. სამშენებლო კომპანია დიზაინ კომპლექსი გთავაზობთ საცხოვრებელ ფართებს განახლებულ აღმაშენებლის გამზირზე პალმების ხეივანში კვადრატულ მეტრს $350-დან ბენზინგასამართი სადგურის მოპირდაპირე მხარეს შეიძინე ბინა დღეს და ისარგებლე უპროცენტო განვადებით 5 წლის მანძილზე დაგვიკავშირდით 0411-26-32-32 სამშენებლო კომპანია დიზაინ კომპლექსი საღამოს ეთერის სპონსორია ონლაინ კაზინო და ტოტალიზატორი Leaderbet. პირველად საქართველოს ინტერნეტ სივრცეში გთავაზობთ ყველასათვის საყვარელ თამაშს, სამკარტა ბურას რეალურ თანხაზე, რეალურ მოწინააღმდეგეებთან. ჩვენს ვებგვერდზე თქვენ ასევე უამრავი აზარტული თამაში გელოდებათ. Leaderbet.com აზარტი ყველა გემოვნებისთვის. რას უსმენენ ქალაქში? იმას, რაც ყველა ქალაქს თავისი აქვს. ეს ქალაქის მუსიკა FM 107.9 საუკეთესო მუსიკის ქალაქი. ჯაზი ადამიანური მუსიკა საკუთარი ისტორიით. ჯაზი აერთიანებს და აახლოვებს ადამიანებს. აძლევს მათ განსაკუთრებულ შიფრს, რომლითაც ერთმანეთს შეიცნობენ. ჯაზ კლუბი. სულხან გოგოლაშვილის საავტორო გადაცემა. ყოველ სამშაბათს ღამის 11 საათზე კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ჯაზ კლუბში. ძველი ქალაქი უძველეს ქალაქში FM 107.9 ვინ მოდის პიკნიკზე ძველ ქალაქში ყოველ შაბათკვირას 13 საათიდან ხიარულება და სასარგებლო რუბრიკები მარიასთან ერთად. პიკნიკი ძველ ქალაქში. ქალაქი მომხმარებელთა და მწარმოებელთა ადგილია. აირჩიე და იცხოვრე. ძველი ქალაქი. FM 107.9. ქალაქი რევოლუციის, გარდატეხის, ახალი წამოწყებების, მოდის და ცვალებადის სტილების ადგილია. შეიგრძენი ცხოვრების ისავსე. ძველი ქალაქი FM 107.9. ერთადერთი, რაც მათ აერთიანებს, ეს არის სურვილი დაამსხვრიონ ჩარჩოები. ჩარჩოში ყველაფერს ჩასმა შეიძლება და ამ დროს შეიძლება ყველაფერს ჩარჩოდან გამოყანა ეს ადამიანის შინაგან სამყაროზე დამოკიდებულ ცოტას ფილოსოფოსობენ. მამაკაც ჭირდება ქალი მისთვის რომ იყოს უფრო ძლიერი. ქალია საყრდენი, ქალია სტიმული. კიდეც ფანტაზიორობენ. დამეგობრდნენ რუსთაველი და ფრანკლინი და ერთი ხრჩობოდა გადაარჩინა და შემდეგ სტატუსი მიცა რუსთაველმა რადგან გადამარჩინა და ამიტომ გახდა დოლარი. თამამად ოცნებობენ. ჩემთვის ახს არც დაუყეფია. ჩემი ცნება კონდეს მიუსაფარი ძაღლების თავშესაფარი. ყოველ შაბათს საღამოს 8 საათზე რადიო ძველი ქალაქის ეთერში უსმინეთ თეა ჩეჩელაშვილის საავტორო გადაცემას პორტრეტი ჩარჩოს გარეშე. გადაცემის მხარდამჭერია ქალაქ ქუთაისის მერის კულტურის, სპორტის, განათლების ძეგლთა დაცვისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამსახური. თქვენ ვერ ხედავთ მათ სახეს, მიმიკას, ჟესტიკულაციას, ტანსაცმელს. თქვენ გთავაზობენ მხოლოდ ხმას და სიტყვებს. პორტრეტისთვის ჩარჩოს გარეშე. მსმენელებო ჩვენ კვლავ დააბრუნდით პირდაპირ ეთერში ილიკო ნაცვალაძესთან ერთად გაეროს ასოციაციის დასავლეთ საქართველოს კოორდინატორი თავარი და უძლებელი და რა ვიცი პროფესიონალური როგორი ტრენერი და კიდე როგორი კვალიფიკაციური მუშახელი მოკლედ ტრენინგებზე თუ გინდათ მრავალი ჯილდოსა და სერტიფიკატის მფლობელი
ბატონი ილიკო ნაცვალაძე სტუმრობს დღეს ჩვენს გადაცემას. არა, ეს ხანდახან გამომკრთება ხოლმე ჩემს მეტყველებაში, მაგრამ ეს სულაც აღნიშნავს, რომ ბატონმობის მოწფიალე ან ნონა ვარ. ქედან გამომდინარე შეეგუე შენც ახლა უხდება ხოლმე. ხო, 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 უხდება ხოლმე ხანდახან. ძალიან ხო ვემეგობრე მიკროფონს, უფრო კარგი იქნება. მასაც უყვარხარ შენ? ба магадгилдан განსაკუთრებით უყურო. არა, უშავს ციწუნიე ხანდახან შენი რესპონდენტის მწარე ფიქრები. არაორდინალური შეკითხვების მომენტი დადგა, ჩემო კარგო, ახლა რატო? იმიტომ რომ შენ რაც დახატე და რაც შექმენდი, რაც იზრუნე ძალიან ფეს გამალობაში, რაც რუდუნებით მოგვაწოდე და 30 წელი ხათ აირეკლე შენ სამ ფოტოზე. პორტრეტზე უფრო სწორად, მე მითხეს გაგაფერადებირო და მე მგონი არ ვიქნები ცუდი ადამიანი, თუ ამაში მოგეხმარები, ხო? რამდენი ფერი უნდა გამოვიყენოთ? ფერიაო, ფერი, ფერია. ეს რამდენი ფერია? სიყვარულის ფერია, ილიკო. ავიცი, ახლა რამდენი ფერი უნდა გამოვიყენო? მილიონობით შეიძლება ერთად გრადაციის ის გააკეთო. შეიძლება ამდენს გეკმობა. ეს ბერი არ გიხდება ახლა. გააჩნია რა კითხები გექნება. რა ცისარტყელა სხვა დაამსგავსები. დავიწყოთ. დავიწყოთ. არა ორიგინალური კითხვები. არაორდინარული კითხვები. შენი იმპროვიზაცია, შენი ფანტაზია, შენი იუმორი, შენი ყველაფერი ის, რითგანაც შედგები, შენი ემოციები, ხა გადმოიღე და დადე ბეჭებზე. გაგვაგებინე. გასაკვირველია შეეცადე და გააკეთე კიდეც. დავიწყოთ ასეთი შეკითხვით. აი, მე ვიცი, შენ ანალიზის აღნიშნე და კიდეც მითხარი და კიდეც ვიცი და ხებისგანს გამიგონიო, ძალიან პედანტი ადამიანი ხა? ო, სია. და ეს პედანტი ხარ ხოლმე? თვითონ ამ პედანტიზმს როგორც ვიცი ხოლმე, ყველაზე მეტი დაფრი, კეთრი პრეტენზია აქვს დეტალებში. ხო, დეტალებზე. ანუ დეტალი მოუწესრიგებელია, ისეთ ისახარო, პედანტი ხარო, დეტალებს ვერ იტანო უწესრიგებას. როგორ ჩვენში ამბობენ, ჩემო ილიკო, რომ დეტალებში ეშმაკიო. ხო, გაგიგონია? სახლობს ბუდობს ეშმაკიო. ხო, აი კატაცი, კომისი მისამართი და კოორდინატების გადასარევად ხო? მე მინდა რაგითხრე, ცე, რა შემოგთავაზეცი? გახმოვანე. აი, სი მაინც შემოგთავაზებ. ეშმაკე, ესე იგი, დეტალებში დამალული ეშმაკის ფიქრები მინდა შენ თქვა ხმამ ახლა. შეგიძლია? ეშმაკის ხნით ვერ ვისაუბრებ. არა, დააცქები და კუდები მინდა შენი უბრალოდ, მე მინდა ეხა დეტალებში დამალული ეშმაკის ფიქრები, რაღაცა კეთდება, რაღაც საქმეს აკეთებ, ნაკლებად მნიშვნელოვანს, მაგრამ ვისის როგორ? და იქ სადღაც პატარა ეშმაკურა დამალული და იქიდან გიყურებს, შენ რაღაცებს წვალობ, ჯახირობ, მინდა რომ კარგი გამოვიდეს და ვაქცინის. ხო, მაგრამ ვცდილობ რომ არ დავაცინინო და მოვაგვარო საკითხი ადვილად. პედანტი ვარ როგორც საკუთარ თავის მიმართ, ასევე სხვებთან მიმართებაში ძალიან მაგიზიანებს, როდესაც შეცდომებს უშვებენ. როგორ ფიქრობ, პედანტი, პედანტურობა, შენი პედანტურობა არის შენი წარმატების პირველ წყარო? ალბათ არის. აჰა, რომ არა ესეთი ყოფილი. საკუთარ თავზე მუშაო პირველ რიგში, რომ შეცდომები არ დაუშვან და თან, როდესაც ადამიანი შეცდომებს უშვებს, მან შორის მეც ამ შეცდომებით ვსწავლობ და არასდროს არ მოვიწყდება. კარგად მომახსოვდება რა შეცდომა დაუშვი და როგორ უნდა გამოვასწორო. ელემენტარულად ვავიღოთ, მაგალითად შეიძლება ორგანიზაციაში მზადდებოდეს წერილი და რაღაც თუს მაგივრად ეწეროს თუ იმიტომ შრიფტ კლავიში არ გამოიყენეს და ამან შეიძლება ძალიან გამაღიზიანოს. ეს არ დაეშმაკი ხო მანდ? ხო, ეს აქ ბუდობს ეშმაკი. და ძალიან ბევრი რაღაცები არის რაც არ მომწონს და შეიძლება ადამიანზე წარმოქმნა დამაკავშირებს. მაგალითად რა არის ესეთი რამ, რომელსაც უპირველეს ყოვლისა შეიძლება მასე საგეჭირო ზიმის ქეჭვამაც კი შეიძლება ადამიანზე დამაკავშირებს. არა საჭირო დროს, შეიძლება გააჩნია რა გარემოში ქეჭობს ამ საგეჭფერს. იგივე შეიძლება იყოს ეს პუნქტუალურობასთან დაკავშირებით. არასდროს ამ სიამოვნებს, როდესაც აგვიანებენ ან შეხვედრაზე
არასდროს არ მოგვიანებს შეფათვაზე. სამსახურის ოქროს წესი მაქვს ქცეული, რომ შეხვედრაზე 10 წუთით 5 წუთით ადრე მაინც უნდა მოვიდეს. კარგი, გასაგები ეს, მაგრამ იმეშოთ რა უქენი ახლა, გასაგები შენი ხასიათობრივი მაგრამ დეტალები რომელი დეტალებში ეს ეშმაკუნები რომ ის ფიქრები მაინტერესებს, ჰა? ბაძებს ხოლმე. რამდენჯერ მოგიკიდებია ყოველში ხელი თუ კუდში? ძალიან ხშირად ხდება. კვენა არის ცი? ეხლა საკუთარ თავს. არ გიძალიანდება? იდებ ხელს ეშმაკი მე გძვის შენი სახით. აი, ეს ფაქტია, მონადეთ ადამიანს ახურები, ასეთი კომპლიმენტი. თუ ანტი კომპლიმენტი. რატო ეხლა დეტალებში როგორ გძვი, მეტყობა ეშმაკი? შესავით პედანტი ვარ ჩათვალე. კარგი, გადავიდეთ ჯანდაბა შენი ეშმაკები მეორე შეკითხვაზე. გაუჭირდა სამშობლოსავით. სადა ხარ? შენეული ვერსიით. შენეული ვერსიით დაასრულე და მე ჩვენ შევაჯამებ შედეგებს და გეტყვის ბატონი ბელტოლი რას ფიქრობდა ამასთან დაკავშირებით. ხალხს ხოლოდ იმის ნახვა რომ სურდეს რაც ესმის თეატრის ნაცვლად სად წავიდოდნენ? ბაზარში. შენი ვერსია რომ ხალხს ხოლოდ იმის ნახვა რომ უნდოდეს რაც კარგად ესმის მაშინ ხოლოდ ბაზარში წავიდოდ. ანუ შენ ფიქრობ რომ ხალხს კარგად ესმის ვაჭრობა, კარგად ესმის კი არა, აუცილებელია რომ პროდუქტების მომარაგონ ოჯახი და თავი ირჩინო. აუცილებელი პირობაცა და სულიერი საკვების ნაცვლად ისინი წავიდოდნენ ფიზიკურ საკვებში. ცოტხალში ის კარგად გაშკუას, უფრო ახლოს გაშკუას და ვიდრე ახლა თვითონ ბრეხტი ამბობდა. ბრეხტი რას ამბობდა, იცი? დავიკეთე თქვენ ციტირება და მე შენი აზრი მაინტერესებს. მართლა მაინტერესებს. ხალხს მხოლოდ იმის ნახვა უნდა, რომ სურდეს რაც ესმის. თეატრის ნაცვლად აბანოში წავიდოდა. ო ბრეხტის დროს აბანოები ძალიან პოპულარული იყო. ანუ იქ პოპულარული თავშეყრის ადგილის გამო წავიდოდა, როგორც ჩვენ დროს ხო ბაზარია რა. ო საქართველოსიც მაგალითად მთელი ეს განხილვა დისკუსია მიმდინარეობდა აბანოებში, როდესაც ბანოვანები მიდიოდნენ და ნუ საზღვებს არჩევდნენ, გავიგე. არა მარტო საზღვებს არჩევდნენ, სხვადასხვა საკითხებსაც განხილავდნენ. და ბრეხტი იჯდა, ვიკაფებდა ზურგს და ფიქრობდა კაცობრიობის სევდაზე? არა, რამ არის ხუთი. არა, აქტერია ის გადაშალებად, რომ მხოლოდ იმის ნახვა რომ სურდეს რაც ესმისო. რაც ესმის კარგათო. ესე იგი დაბანის პროცესი და სიამონების მიღება გაცილებით კარგი იყო ვიდრე თეატრისა. ახლოს არის ერთი მეორესთან? ფიქრობ რომ ძალიან დიდი ხო. ეს ეროტიული რაღაცა არ არის? ჰიგიენური რაღაცაა დადებული. ძართულია, ახლა მივხვდეთ თავად ბექტი რას გulis. თუ რო პრიმატის ქმედება, რო დაიბანოს, მაგრამ პრიმატები ხდებიან, რომ უნდა დაიბანოს და გაიწმინდოს ეს უკვე. საკითხმაც შეაჩერა. ჰიგიენურს. აკეთებენ გამომდინარე უბიძგას რომ აბანოში წასულ. მე მგონი უფრო თეატრში წასვლა ატკივებდა მას გულს, ვიდრე ახლა ადამიანთა ჰიგიენური მდგომარეობა. დღეს როგორია საქმე? კარგი, ფრესკის ეპოქა გადავდოთ გვერდზე და დღევანდელ ეპოქას მივხედოთ. რასთან დაკავშირებით? სადუფოში რა დადიან ადამიანები? ბაბანოში თუ კინოში? თეატრში. ნუ ახლა სისულელე თქვი აშკარად, მაგრამ შენ მოუწოდი ადამიანებს განაწილოს რო ისე რო ორივე სათანადო პატრონი. ამიტომ ორი აზრი არსებობს რომ უფრო ჯობია კინოთეატრებში იარონ რომელიც ამცხაროთ. ა ვიდრე აბანოში? ქუთაისში. ვიდრე აბანოში? ასე უბრალოდ აბანოში. აბანოში სახშირად შევდნენ აბაზანა, მე მგონი ყველას აქვს ახლა. ა თქვენ თუ აბანო რაღაც საზოგადოებრივი აბანო მიიჩნიეთ ხელოვნებაში, არ ვიცი, მაგრამ აბანოში წასვლა ფრესკის დროს ალბათ მე მგონი სახშირად უნდა მოხერხდეს, ვიდრე თეატრში სერიალური გადამრიე ახლა. კარგი, მაგრამ შენი აზრია პრინციპში. პრინციპში ვიცნობ ხალხს აბანოში უფრო იშვეთად დადიან ვიდრე რესტორანში. კარგი. მესამე შეკითხვა მაქვს. უნდათ თეატრში. თეატრში არ ვიცი ხა, თეატრში რამდენჯერაც დადიან დღეს ქუთაისში მოქალაქეები, მჯერო აბანოში არ შევიდნენ. აი ძალიან ცუდი იქნება მაშინ საზოგადოებრივ ტრანსპორტში მომ. არც ეს არ ვიცი. მეც გავიგებ ხო შენ? ჰა? მრავალ. თბილისში რო არის ეს ვიცი, მაგრამ ქუთაისში
ცნობილი არა. თუ ქუთაისში ერთი საზოგადოებრივი ტუალეტი გახსნეს და მე მგონი ძალიან მალე გაქურდეს და ამის შესახებ კი დაფიქრდა. ცნობის ფურცელი, ცნობის ფურცელი გვაცნობდა. ტუალეტი რო გაქურდეს. აბანოს რაღაცა. აბანოსაც სხვა დანიშნულება ექნებოდა მე ანცი ქუთაისელი ყვაწულების. აბანობა მართლა საზოგადოებრივი აბანოები საქართველოში იყო სერიოზული ადგილი, სადაც იკრიბებოდა მოსახლეობა და მშრალი. აი აბანოს რო ლაპარაკობთ ძველი დროის აბანოზე, ოც მახსენდება არსენა. არსენა მარაბდელი. მარაბდელი იქ როგორ გაითავისუფლა პოლკილებისგან თავი, პულში როგორ იძორებდა კლიბი. და მე მახსენდება ძალის მომწონებელი დედამთილები როგორ დადიოდნენ და იქ უყურებდნენ მომავალ სასწრაფს. ეხლა სხვა დანიშნულება შეიძლება აბანო ვიტრა. რა დანიშნულება? ხო არის, ხო არ მეტყვი. მსჯელობა გამართო სხვადასხვა საკითხებზე. აჰა. მოდი შემდეგ შეკითხვაზე გადავდოთ, მე ვფიქრობ უმჯობესია, ხო? გადავიდეთ. აი, ამბობენ, ვერავინ ვერ იქნება თავისუფალი, მანამ სანამ ყველა არ გათავისუფდება. ეს მაკიაველის ფრაზაა. ანუ, ჩვენ ვერ მოვიპოვებთ თავისუფლებას, თუ ჩვენ დამონებული ფსიქოლოგიის ადამიანებში მოგვიწევს ცხოვრება. მე ჩემებურად ასე გადავთვალე. შენ როგორ გესმის? ზოგადად ინდივიდის თავისუფლება არა თავისუფალ გარემოში. იცით თია ძალიან რთული არის საერთოდ თავისუფლებაზე როდესაც არის საუბარი ძალიან რთული არის თვითონ ცნება თავისუფლებაც ძალიან ფართო არის აჰა გააჩნია რა ადამიანი რა შეაცლებს თავს უფლებას რომ თავისუფალი იყოს თუმცა მე როგორც უკვე აღნიშნე თავისუფლება ყველა სახის რაღაც გარკვეულ ჩარჩოებში უნდა იყოს მოქცეული და სხვას არ უნდა გადადიოდეს. ეს განსაკუთრებით ზღუდე, მაგრამ შენ თვითონ როგორი ადამიანი ხარ? თავს გძნობ, რომ თავისუფალი ხარ საზოგადოებაში და რაღაც კლიშეების მონა. არა. არა. რა გაკლია იმისათვის, რომ საბოლოოდ ეს მარწუხი მოიშორო? მარწუხებს და მარწუხსაც ვერ დავარქმევ, რომ ეს მარწუხი არის. შეიძლება ადამიანებს ან სხვას მეორე მესამე პირს ძალიან ბევრი რაღაც არ მოწონდეს შენი ქცევებიდან და აქედან გამომდინარე პროვოცირება არ უნდა მოახდინო. აი ახალთაობასთან მიმართებაში მაგალითად ძალიან ბევრი ამბობს, რომ აი თავისუფალი ვარ და ამ დროს ეს არის ის კატეგორია, რომლებიც არიან, რომლებსაც კომპლექსები აწუხებთ და ამაზე ამ თავისუფლებაზე აპელირებით ცდილობენ, რომ ეს კომპლექსები გადაფრთხილონ. რატოა მაშინ ეს თავისუფლება ასეთი მოდური, რომ იწვირო თავისუფალი ადამიანი ვარო? ძნელად მისაღწევი და მე ტკბობი. თქვენ ქართული ლექსიკანი დენს მრავალფეროვანია, რომ მიგვანიშნებს, რომ თავისუფლება და თავში რაც მოგივა, ასრაც ყველაფრის განხორციელების საშუალება, თავისუფლება არ უნდა მისაშენ. აჰა. ანუ აქ ჩადებულია ესეთი აზრი, ჩაქსულია თუ არა გიჟად ადამიანები და რაღაც აღრი დახსნილად შეიძლება ასე თქვას, თავისუფლების ბოლოდან გამოყენებლებად. აღრი დახსნილად შეიძლება დაბმულები. მე ვფიქრობ, რომ ყველა ადამიანში არის ეს ჩადებული, რომ გარკვეულ წილად ისხუდავენ თავს. არა მე მაგალითად დაკვირვებული ვარ, თუცა კომპლექსიანი ადამიანების საზოგადოებაში მოხვდები, მეც რაღაც უნებლიეთ, რაღაც ხე ცნობიერად იზოლებული ხვდები, მაგრამ კომპლექსების ეგარ გავლენაში მოხვდები. ასე რომ პატივცემაც არ არის, მაგრამ უნებურად ხდება ისე, რომ აი მაგალითად ერთნაირი ჩაცმულობით ყველა საზოგადოებაში ვერ წახვალ. ესნარი ლექსიკონით, ესნარი თემატიკის მსჯელობით. აი ჩაცმულობას რაც გააჩნია, ხო, ეს ზოგადად რაღაც ჩაცმულობის ეთიკათის წესებიც არსებობს, ხო? მე დიდად ეგეთი რაღაცები შეიძლება არ გაწუხებს. არც შენ გაწუხებს, არც თავისუფლების კოეფიციენტის გაკმაყოფილებს ისე გატყობ. ვფიქრობ, რომ არც თავისუფალი ხარ და არც შეზღუდული ხარ, რაღაც გარდამავალი ხარ, რაღაც ისე გამოვედი. ჩემი თავი მყავს ჩარჩოებში მოქცეული. ვიცი სად როგორ უნდა მოვიქცე და რა უნდა გავაკეთო. ეხლა ჩარჩოებში ხარ თამ? ეხლა ჩარჩოებში ვარ და სხვას არ გადავდივარ. ერთხელ გადავედი სხვას, როდესაც აი ის კითხვა დამისვე. როგორი იქნებოდი, მაგალითად, ხალათ რომ დაბადებულიყავიო და ეს ერთგვარი პასუხი. ეს ერთგვარი არის. სიამოვნებს, როდესაც რაღაც აპელირებას აკეთებენ იმაზე, რომ ღმერთო ჩემო არ დაბადებული ვარ. ხალათ და ღმერთის მადლობელი. კითხვა არის ძალიან ისეთი. პრობლემა. ხო,
მხარი ძალიან ჩვეულებრივი და ესე იგი ქრომოსომის ერთი ნაკლები ან მეტი შემთხვევაში მე შეიძლება ხო მამაკაცი ყოფილიყავი და ძალიან ჩვეულებრივი ამბავი ყოფილი. ხო, ძალიან ჩვეულებრივი ამბავი ჩემი მშობლების დავშოთ იმ დრამიდელმა შეწყმო მე ახლა გამაჩინა ქალაც, მაგრამ შეიძლება და ერთი საათით ადრე დავშოთ ადამიანის განაყოფიერების შემთხვევაში დავაზრდო კაცი ხოასია. ა შეიძლება 10 წუთი ადრე. ხო, არ მაღიზიანებს ასე ფიქრობი, ამაზე უნდა და ხალხს. და რატო ხიზიანებს? ხალხს 11 წლის არის, მაგრამ პირადად მე ვფიქრობ, რომ ამაში არაფერი არ დევს, რაღაც გასაოცარი, პრო ეს ისეთი ძალიან მარტივი რამა. რამდენიმე ქიმიური ელემენტის ზედმეტ ნაკლებობას შედეგად ხდება. კარგი, ჩემო ძური ფასო, მე მესმის თქვენი. და მოდი ახლა შეკითხვაზე გადავიდეთ. წეღან შენახსენე, რომ აი თავისუფლებაო, თან სიტყვა მიგანიშნებს ამას, რომ აი თავისუფლებაში რაც მოდისო, იმას აკეთებსო ადამიანია და მე მინდა ეგრეთ წოდებული მესამე ყურის პრინციპი გამოვიყენო ახლა აი ამ გადაცემაში, შენთან მიმართებაში და მოდი სიტყვებს ჩამოგისახელებ და შენეული შეხედულებით მესამე ყურის პრინციპით განმარტე ამ სიტყვის მნიშვნელობა. ხო, აი როგორ გესმის შენ ეს სიტყვა? მიმიხვდი სადამ სადავარ ახლა და რას გეუბნები? მე ვფიქრობ, რომ მიმიხვდი. ძალიან იოლადაც მიმიხვდი. კარგი, დავიწყოთ მესამე ყურის პრინციპით განმარტა სიტყვების. პირველი სიტყვა არის გამარჯობა. როგორ გესმის ეს სიტყვა? გამარჯობა. ახლა უცებ წამოვიდეთ მეორე პასუხი. გაგიმარჯოს. ხო, მე. ხო. აი, როგორ წარმოგიდგენი ასე განწყობის გაშიფრა? ჩობა დაავთულია ახლა. აი რა ამ სიტყვას რთული არ არის იოლი, მაგრამ მე შენი გონებრიობის გონიერების იმედი მაქვს და მეტო გაფუნდედია ეს. აი თავის უფლება ხო გესმის? აი თავის რაღაცა უფლება. გამარჯობა. რასთან ასოცირდება? გამებთან არის დაკავშირებული და შეიძლება გამებთან არის? გამებთან? გამე ეს კი გამებთან. გამებთან. ეს მუსიკალური გამებთან. რა კაია. რაღაცა მეტყოდი რომ გამარჯვებას არ ასოცირებული, რომ გამარჯვება. ხო, აი გამარჯვებული არეო. რასაც ეს ალმები ადამიანს და რაღაცა ხერადობას ძენ. მაგრამ შენ ხმა ენერგულად თუ არის მის ახეთ თუ იცი? ცდებს ინდივიდუალური მიკროფონები გქონდა. მეშინია რომ ჩემი ტემრით ვილაპარაკო, მე თო გადავფარავ ჩემს მას. მართლა არ ამგონია, აქ მე ვარ დომინანტი. შენ მიდი სცადე, მე პირიქით გამეხარდება. კარგი, გამარჯობასე შევთავაზე, ხო? ზი გამა. კარგი. შემდეგ რა მაქვს ასე თქვა კომზატებული ხალე? ცისარტყელა. ცას არტყია რაღაც ფერები. აჰა, ცას არტყია რაღაც ფერები. კარგი. მეუღლე. ა ადამიანი რომელთან რაც ერთად ცხოვრებაში ხარ როგორც უბრალოდ შემთხვევა. და ჭაპას წებს რა. ესე იგი ასე მომწარმოვიდგე ხო? მე და უღელი მაგრამ. და დავეძახები. მე და უღელი. უღელში ხო ხარეს დაბავე. ხარი ბღავის ხო? სხვა დისკრიმინაციულიც. რა? მეუღლეობა? აა და ეს მუღელთან. ისე ძალიან კარგი რომ ქართულ სუპრუგი რუსულთანაც ასია, არ ვიცი ინგლისურში როგორ ხდება, მაგრამ ერთი იგივეა ეს კეს კარგ მამაკაცთან და კაცთან ერთი სიტყვა აქვს მეუღლე. ანუ ამ შემთხვევაში ისინი არ არიან ან რეცესიულები და ან დომინანტურები, ეს მომწონს. ისე იგი ორი უღლის ერთ-ერთი მხარე. მეუღლე. სულ ეს ორი ხარი წარმომიდგება ხოლმე მეუღლეს რომ გამიგონე. გქონია რაღაცა ორი ხარი საცხად. შაბურა, მიტომ აქ აცხრეტილი სამეუღლეო ის და ჯავშანი მეგენეც. დიახ, შემდეგი. სასო წარკვეთა. სასო წარკვეთილია სახლის ახლი მაგსადა. აა, სასო წარკვეთა არა. სასო. სასოება. ალბათ იმედ წარწმული. არ ვიცი, არ ვიცი, შენ მინდა რომ გამაგებია სასო. ხო, ეს მაჩნია რა. ჰმ. შესაძაც იმედები და წარწმული. სასო. ასე სასო როგორ გაგახსენებია? სასო საერთოდ თუ ეგრე მიჩალებ და ეს სასასთან ასოცირდება. აბსტილო. სასის მოკლეჯა. ხო, აბსტილო.
უბიც გოიქიდან კარგი შემდეგ სიტყვაზე დედა მთილი ა მეორე დედა ასე დედა მთილის ინსტიტუტი რომელიც ჩვენთან ვერ მაგათაც არის საქართველოსში ეს დედა მთილი მაშინ იქნებოდა მეორე დედა დედა ორია რაღაც ამდა დედა მთილი ხო დედის შემცვლე დედის შემცველი კარგი აუ შენ როგორ არის ციხე როგორ არ გავარან ერთმანეთს ესენი დედამთილი თუმცა მე მომავალი დედამთილი ვარ და არანაირი პრეტენზია არ მაქვს ჩემმა მომავალმა ძლებმა და ამ ძახონ დედა მე ვფიქრობ ეს უფრო გამაგიზიანებს რატო არ ვიცი აი ჯერჯერობით ეს შეგრძნება არ მქონია რასოდეს ბევრს არ ვფიქრობ მაგრამ როცა ვფიქრობ ესეც უკვე მედება გულზე საერთოდ აი ესეთ რისხვათ მედება მენსო და როსტოს ვერაფერი არ შეცვლის მე რასაჭიროა დედის დაძახება ფამილიარული უფრო ეს ვიდრე მაგალითად გურცფელად არამგონია რომ გურცფელად არც იქნება თუ არა ხა ზედმეტი და თანხედიან რაღაცებს განსაკუთრებულ კაზიანებაში არ ჩამომართვით მაგრამ ჩვენს გაცნობებს კომფორტული იქნება თუ ჩემი შვილის ცოლი ცოლები უფრო სწორად შვილების ცოლები დამიძახებდნენ თეას მეც არაფერს ხო ხა დედა რაღაც უხერხულია დამიძახო მაგრამ მეორე შვილი მყავს არა ოთხი ჩვენი თაობის ადამიანების მსმენია რომ როდესაც აოჯახდებიან მოუწოდებენ ის მეუღლეს პირდაპირ მოთხოვნა იყო მოწოდება მოთხოვნა რომ დაუთ შე როგორ იქნები ეს არისო შე როგორ შეეგუები ამ დედასა და მეუღლეს შორის ურთიერთობის ასე თქვა აი ამ ლექსიკურ მიმართულებით არანაირად არ ვაპირებ რომ ამ საკითხთან მიმართებაში ვიყო მომთხოვნი ისე როგორც ჩემს მეუღლეს გაუხარდება მომავალ როგორც მისი არჩევანი იქნება. ჯობია რომ ადამიანი იყოს ბულცფელი, ვიდრე მაგალითად დედა და დედიკუნას მიმართვით სხვა მიმართულებით არაფერი არ კეთდება მართო ჩემო. მე ჩემი სუბიექტური აზრი მომყარდი. ვარ ძალიან ბევრი ისეთი ტრადიციებს რომ ახლა უკვე ვაგდებ და რაღაცნაირად არ ვებძვიბ რომ ჩემი აზრი გამოვხატე მაპატიოს ყველა მის კონსერვატორია და მიზეს ამ ტრადიციებს ყალდაყალ მაგრამ ჩემთვის ეს ძალიან ისეთ დაუჟდები და ლოგიკურად ჩაუჟდები და იფიქრე და გაყვები ამ ჯაჭვს აღმოჩნდება რომ არაფერ შეიძლება თოქმის დედა ერთ და იგივე იყოს. ხო, ამიტომ ამბობ რომ დედას ვერავინ ვერ. კარგი, მოდი შეცვალოთ ახლა მეორე სიტყვით, მესამე ყური გამოიცხო ჩემო ელიკო და ერთ გულება წარმომადგენელი როგორია? ერთი გული. ანუ ადამიანს ერთი გული აქვს და ამ ერთ გულებას მოდმულად. შენ ხარ ერთ გული ადამიანი? მე ერთ გული ადამიანი. ერთი გული გაქვს. ჩემი გული ყოველას იყოს. ერთი გაქვს, მაგრამ რავის დავწევი. ვისაც ორი აქვს, მაშინ მან ლოგიკით მეორე უნდა დაიტიოს. ხო, ორი გული ადამიანებიც არსებობენ, ხო? ხო, მაგრამ ხე იმათი ორი გული როგორ აიცი? ყოფნა არ ყოფნა, რომელიც ჯობია ეს არის და კი არის დიდი, ფენზე დიდი ორი გული ადამიანების ტერიტორია საგულე, მაგრამ ორი გული და ცფიერია და ფუყია რაღაცა, ფუყეს ასიზღარი. ცუდი ჭაობურია და იქ ყოფნას ხო ჯობია ეს არის. განვაგდოთ ორი გულობა. განდევნოთ შორს ავიდეს. კარგი, მოდი მე ბოლო შეკითხვა მაქვს ჩემო კარგო, არაორდინალური კითხვების სფეროდან. ბოლოს უბრალოდ მე უნდა გავაკეთებინო რაღაცა ბუტერბროდის სახელად პიკანტური ბუტერბროდი და გავაკეთებინო. მზადა ხარ? მოიმზადე. ხვალთუნს გურმანი არ ვარ და ეს ჩემს ვიზუალზეც აისახა. დაგდეს რა პატივი თუ შეიძლება ეს ჩაჩოს გადან ამოხტი და ჩემთვის მოამზადე. ეხა კიდე ერთი შეკითხვა მაქვს ასეთი. ღმერთთან მივიდა მამაკაცი და დაიწყო წუწუნი მარტოობაზე, მოწყალილობაზე. რა ვქნა? ფიქრობს ღმერთი. თუ ყველა მასალა კაცის შექმნაში დავხარჯე. და მაინც არ გაუტეხა გული მის პირველ ქმნილებას და შეუქმნა ქალი. ეს გამოიკერებდა ღმერთს ქალს ქმნიდა. არ მინდა ეს ლენე კიდე ეს ეს რა ქვია. უწინოდრისგან შობილობა გამახსენე კიდე. გაკლივარ ეხა დავიჯერო? ღმერთის არჩევან. არა, ღმერთის არჩევან, რაღაც ეს არის მხატვრული ჩანაცი, რისგანაც შენ თვითონ შექმნი ეხლა ამას. ესა ქალი ღმერთი ქალს ქმნიდა რა გამოიყენა მასალა შეგიძლია წარმოიდგინო მე რომ მეკეთყვი თიხა გამოიყენა კაი თიხა იყოს დაგვნისა მაინც დაგვნისა სული შთაფერა
ხო, კიდე მასალად რა არის? ხალურობაში. რომ არის? ხალურობაში რას უყურებ კიდე? რა არის? ნიცი რას შეა? ნიცი რას შეა? კალის როგორ გიტყვი აი? დავიწყებ, მაშინ და გააგრძელო. უკეთ უნდა იყოს თავად. ისე როგორც ამბობენო. ქალური ბედნიერება. არა, მე ვიცი რა არის, რა შეიქმნა ქალი ზოგადად და გეტყვი ახლა ეს რა შეიქმნა ქალი. მე მაინტერესებს შენი აზრი. ну ту библиიდან გავითვალისწინებ ბიბლია არ მაინტერესებს ეს არის უბრალოდ ფანტაზიის გავრცობის მომენტი ფანტაზიებში ცოტა ჭედა აქედან გამომდინარე თავიდან გეთქვა მე რა რომ დამიღალე და შედეგს მაინც ვერ მიმაგწევინე აი მე დავიწყებ მაშინ შენ გააგრძელე აი ფანტაზი აი ხო რამდენიმე მზის ხივი აი ეს ფერები თვარის სევდა გედის სილამაზე კაცის მოქნილობა ჭიჭინას გრაციოზულობა ბეწვის სითბო მაგნიტის მიზიდულობა. გაგზელე. კიდე რა იყო? ცხუნვარება. კარგია, მერე. თქვენ ცხელი ქალები მოგწონს. ოკეი. ოკეი, ეს პატარა კვეტექსია. აქტიური ქალები. აქტიური ქალები. მზე აქტიურია. საფხულის მზე კიდე მაშინ კაცო და კონკრეტეთ, რომ ეხა თქო და არის მზეა. წვაილი მზე. მერე. ძაღლის ერთგულება. აი. სადიყო და სადარა ძაღლის გამიშთო მერე. ცხენის კიდურები. კიდურები? არაბული ფაშატის. დავაი, შემდეგი. გავაგზავნო. აი, რაღაც მომეწონა, მაგარი ქალია. მე რა? თინა და მერის ფეხებზადა, პენსვატ ფიუს. წეს. ო, არა მარტო ფეხებ, მე რა? აა, ნელი სიცპიერე. ნელი სიცპიერე. ო. ქრისტი ჯულტა. არ გამოუშაილიკო. რამდენი ქონია და დაუსრულებლად შეიძლება ვიმჩალო. რა კარგად ისნო ქალებს, რაღაც ეს ყველა შტრიხი თითქოს ეს გამოძერწილი გაქვს. შეიძლება ადამიანების შევიცნო ადამიან. ეხა შენ რო იყო რაღაცას ეს მეტად აქტიური და ესეთი ცნობის მოყარე, თუ მე დამი პარისგან შექმნა ღმერთმა კაცი. ჰე, ამიპასუხე. ფაქტორად იგივე გამო. მიტო. კარგი, ხა გედის სილამაზე უხერხულია, რა თქმა უნდა, იგივე როგორცაა. კატის მოქნილობა ხა რაღაცა. მამალი გედის აზოფსტია, მარტო. აი, ეს გაფრასა. ხოი, და ალბათ ვაკალსაც და მამაკაცსაც ეხლა არის ისეთ თვისებები, რომელიც უნდა კონცეფციიდან გამომდინარე ერთნაირი ვერ ექნება, მაგრამ ახლა ცვიარი შეიძლება იყოს ქალი, შეიძლება მამაკაციც ისა როგორც ჯიუ. არა მე ტიპიურად ვახასიათებ ეხლა. ხო, გედის სილამაზე გაქო ეხლა მამაკაცმა რომ ითხას გედივით ლამაზე ვარ, ყელმოღერებული, აუ მე არ მომწონს ეგეთი მამაკაცი რა ვქნა. ვისაც უნდა ყავდეს. შველჭის არა მამაკაცები არ მაგთო. ხო, და არც ტაკო ხუცუნები, ნუ რა ვქნა ეხლა მე ასეთივა. მე მაიმუნივით მამაკაცი უფრო მომწონს. ე, ოდნავ ლამაზი უნდა იყოს ოღონდ, ოდნავ. კაცილებით ეს ეძიმი თმიანი ნაწილი მამაკაცი. ამას რომელ მამა მსახიობს ამსახავსობდა? კვაზიმოდო? კვაზიმოდო საშუალო ინტერვიუ. აა, რა ვიცი, შენ ვიცი ლაპარაკობ. ჩელენტანოს მოძულებაში. აა, ჩელენტანო ადრიანო? ადრიანო ჩელენტანო? კარგი, ჩემო ზურფასო. მოდი ახლა ამასობაში მე დავამთავროთ ახლა ჩვენ. მეგონი შენ თაყვანი მსმლები დღეს და ну маймуნივით კაცები მოხდა. არა, მაიმუნობაში რა, აი მე ნაზ მამაკაცსა, ეს გედის მოგერებულ ყელს და რაღაცა ფისოს ციფაფუკეს და უკაცრავად და რაღაცა. და ნიჩენი აი მაიმუნივით უხეშინაქდები კონდეს და უფრო თმოვანი. რაღაცა კაცური ის იყოს რა, რაღაც მე ალბათ ფსიქოლოგები ამბობენ, რაც აკლიათ ხოლმე ქალებს ის ენატრებათ საპირისპიროს ქეშიან პირიქით ახლა. კონტაქტირებას ახდა. და მამაკაცი ახლა თმია კაც ქალს ხوار მოინატრეს, იმიტომ თვითონ თმიანი თელტანზე მას აკთმის საბურველი ყოველზე. თმიანი ქალებიც არსებობენ. ამბობენ არსებობენო, კი, არსებობენ და ეს რაღაც მაგათი პრობლემაა და ძალიან ცუდიც არო არსებობენ, მაგრამ მამაკაცი ცოცნებაში არსეთ მამაკაცი ბოხმიანი ქალი მამაკაცმა მოინატროს ასეთი გოგონია, რომ არსება, და კოცნ ხო როგორც როა, არა მომადაბა, ხო, დავა, ბუნე ბამა, რაც მისცა ამ კუნთიანე ქალი შეიძლება მამაკაცმა მოინატროს. აა, არ ხო არიან სპორტსმენები მაგალითად შარაპიოვა და ის მამაკაცი.
მაშ შარაპოვა სკუნთი ის ძალიან ლამაზად წარმოზრდილი და განვითარებული კუნთები აქვს ჩემო კალკო ეს მე მომწონს ძალიან მოდის სხვა ყოველს ფიზიკურობაზე მომიჩნევა. კარგი, კარგი, მე მომწონს მეთქი შარაპოვა, შველიერი ქალია, შველივით ქალია, როგორც შენი წოდი ხოლმე. კარგი, მოდი გადავეშვათ ახლა შემდეგ საკითხზე და დავამთავროთ ესე ბოლოს და ბოლოს ღმერთმა ეს ყველაფერი შექმნა და დაუთმო მამაკაცსა უთხრა ეს არის რაც გამომივიდა და ამის შეცვლას ნუ შეეცდები. იშვეთა თუ ვიცურებით შემოკარგო და ლეგენდა და რაი ამაზე. ბოლო დარჩა ხა შენი საჭმელი, შესაჭმელი ლანჩი თუ რა ვიცი, ვახშამი თუ რა ვიცი, რა გვაქვს ახლა რა გოლოდები. წავიხემსოთ. მოდი გუძემის ბელი რამე გააკეთე, იმიტომ რომ გუძი ძალიან მიყვარს მე. ინგრედიენტებს მეტყვი თუ? არა, ინგრედიენტი თუ გითხარი და თუ მოგიტანე და დაგიჭერი და მოგართვი, ეგრე არა, შენი ფანტაზია. ხო რა გიყვარს შენ აი რა? მე სალათები. პიკანტური რამე. ესე მაგალითად სალათა პიკანტური და დიდი გურმანი არ ვარ მაგალითად. სალათა პედანტებისათვის. ეხო ხარ პედანტი. ну შეიძლება მე პედანტი ვარ მაგრამ ის რაც მე მომწონს საერთოდ შენაერებს მიადგე ადამიანო რა დაგემართა პედანტობის ხიბლიც ამაში არის შეიძლება მე ორი ადამიანის პედანტი იყოს მაგრამ პედანტურად მიდგეს ჩემს მიერ მომზადებულ საკვებს კარგი მოდი საქმეზე გადავიდეთ ახლა უშუალოდ ჩემო კარგო და კვირა სალათი გავაკეთოთ, ავიღოთ ერთი ჭიქა ბრინჯი, მოხარშული გავწუროთ. აჰა. როდესაც წყალ შეიშრობს, დავყაროთ თასზე. შემდეგ ავიღოთ სორკო. აჰა. მოვთუშოთ ხახთან ერთად. აჰა. დავამატოთ ბრინჯს. შემდეგ ავიღოთ წითელი და მწვანე ბულგარული წიწაკა. დავჭრათ ძელწურ ზოლებად. დიდი გამოცდილების კვალ და კვალყვება ეს ყველაფერს. თუ ახალ გახსენდება. ავიღოთ კიდევ სიმინდის მარცვლები, რომელიც კონსერვებს აკონსერვირებულია. ისიც დავამატოთ. და უკაცრავად ამ ბულგარულს აუქნათ. ეს რა უკნა? დავჭრათ წვრილ. აჰა, ასანთის ხერების მომენტ. ხო, მოუშუშოთ ესე თუ არა, ცოცხალი. ოიე. აჰა, კარგი. შემდეგ ცერეთო, მწვანე ხახვი, მარილი, გემოვნებით, აგრეთვე შავი ფილტილი და მაიო. ასკემდე რაღაცებს რო აკეთებ, მე ვარგინა ცოლი ეთქობა. არა, უბრალოდ ოჯახი მიმაჩნია რომ არის ძალიან დიდი პასუხისმგებლობა და აჰა. ანუ ჩემი არო გააზრდა შენაკეთო ხაბუზარულები ესაჭმელი ვიდრე ხო აზრება საკეთებს ხო გაგებიან მეგობრები ერთობლივად ვაკეთებთ ხოლმე რაღაც დიდი მადლობა გადასარევი რა მიყო წარმოვიდგინე უკვე მისი მეგონი შენს მოგენადრა აუცილებლად მოგიმზადებ ოდესაც ხო პირობა მომეცი რომ ეს აუცილებლად მომდადე ხიათერის პირობა მოცემულია და დროს აი დათქვი დაე მოასწარი ამ ზამთარში თუ გაზაფხულზე გაზაფხულის ერთ მშვენიერ ხერს გაზაფხულზე ყოველდღიურში მიგი მე ვაღუშთვალება იყო კარგი რეკლამაზე გავდივართ რეკლამის შემდეგ შემოვდივართ ილო კითხვას დასვამს და ასაკვირველია პრიზიც მალე გათამაშდება აა მოდი გავაკეთოთ ესე მოდი გავუშვით რეკლამა. დაგვაბადეთ. სარეკლამო